გამარჯობათ ბატონებო და ქალბატონებო, თქვენ წინაშია გადაცემა ძალაუფლება ხალხს. დღეს ჩვენ მე გიორგი ბურჯანაძე, ბატონი ნუგზარ ბარდაველიძე დოქტორი და ბატონი ვასილ კაჭარავა, თესეუს პროფესორი. ბატონი ვასილი იყო ამერიკის კაში საქართველოს დესპანი. ამავე დროს ბატონი ვასილი არის ამერიკა ფსონებოს ინსტიტუტის დამფუძნებელი საქართველოში. დღეს მოგეხსენებათ საგარეო პოლიტიკის დღე არის. დღეს არის დღე პრინციპში ჩვენთვის ძალიან სასიხარულო ქართველებისთვის. მივიღეთ რეალიზაციის პირველი ეტაპი, ასე ვთქვათ, დიდი პირობა, შეპირება, რომ უახლოეს მომავალში ჩვენ გვექნება თავისუფალი მიმოსვლა ევროკავშირში. კი ბატონო, უკვე წყალი ფაქტორად ჩასხმულია, ცოტა უნდა მოვიტრიალო. ამ ეტაპზე ახლა მნიშვნელოვანია მართლაც, როგორ მოვიქცევით, ისე არ მოხდეს, რომ საზღვაო გაიხსნათ ჩვენ სირიელებივით ყველა გავიქცეთ, ამიტომ რომ ხელისუფლებამ ვაფრთხილებდით ამასთან დაკავშირებით. ბევრი რამ იყო ქვეყანაში, ბევრი რეფორმა იყო გასატარებელი, რომ ქვეყანა მომზადებული შეხედრო და განსაკუთრებით სოციალურ ეკონომიკური პოლიტიკიზით, რომ ქართველი ხალხი არ აღმოჩენილიყო ამ ერთიერთზე ამ გახსნილ კარებთან. და რა მინდა ეხლა კითხოთ, თქვენ როგორ მიგაჩნიათ ევროკავშირში შესვლა, ეს საკმარისი პირობაა ქვეყნის? აა, ვიზა ლიბერალიზაციაზე საუბარი ჯერ. ხო, ჯერ კი, მაგრამ უბრალოდ კითხვა ცოტა იქით გადავწევთ. ევროკავშირში საქართველოს შესვლა, ეს იქნება საბოლოო ჩვენი მიზანი, თუ ეს კავშირში იქნება კიდევ რუსეთთან და კიდევ რაღაც პრობლემა? აი, მომავალში როგორ პრობლემებს ხედავთ? მე პირველი მინდა სანამ მშოთ ამ თემაზე გადავალთ, მანამ აღნიშნო, როცა ვთქვათ იმ რამდენიმე კვირის წინ იყო, როცა გამოყვეს საქართველოს თემა, უკრაინასა და საქართველოს ერთად იყო განხილული, გამოყვეს, ჩავთვალე, რომ ეს იყო ძალიან დადებითი მესეჯი, იმიტომ რომ ზუსტად 3-4 დღის წინ იყო, როდესაც უკვე განაცხადეს, უკრაინას განუცხადეს, რომ ისინი ვერ აკმაყოფილებენ აი ამ ევრო ვიზა ლიბერალიზაციის მოთხოვნებს, აი ამ ევროკავშირის მოთხოვნებს, და დაახლოებით 20-25 წლით შეიძლება გადაიციოს. ანალოგიური, როგორც თურქეთთან დაკავშირებით. აი, მაგასთან დაკავშირებით, თქვენ დესპანობა აღნიშნეთ, ჩვენ ფაქტები მინდა გავიხსენოთ, რომ 90-იან წლებში ვიყავ შეერთებულ შტატებში და ბუნებრივია, სხვადასხვა ინსტიტუტებთან, სინკტანკებთან ჰქონდა ურთიერთობა. ოღონდ პოლიტიკოსები ცალკე უნივერსიტეტებში მიხაროდა, მაინც მეც უნივერსიტეტელი ვიყავ. და იქაც სულ ესე იყო, აი, საქართველოს სულ რაღაცასთან იყო მიმული რა. იყო მიმული ჯერ საქართველოს, კავკასია, შუა აზიის რეგიონი. ეხლა ჩვენ რაღაც მაინც ცოტა წინ ვიყავით, ხო, შეიძლება ჩვენი ზედმეტი ამბიციებით თუ თავქარიანობით თუ პირიქით სიბრძნით, როგორც გინდა დავრი, მაგრამ ჩვენ აშკარად წინ ვიდიოდით. თუნდაც ქრისტიანობით, მაგრამ ჩვენი რეფორმებით რაღაცა კი ძალიან გეოპოლიტიკურ ჭრილში იყო მიმული. მაგასო, მესმის, ხო, გეოპოლიტიკურ ჭრილი დღესაც არის, მაგრამ არ შეცვლა. მაგრამ აი ესე მიგვაბეს, თან პოსტსაბჭოთა სივრცე იყო და იმასთან იყავით მიმული, რა გული მსბისკდებოდა, მაგრამ მე ვიკითხავდა. მაგრამ ეს იყო. მერე ნელ-ნელა დადგა ის მომენტი, რომ ეხლა დაი ნახეს, რომ მართლა სხვა რეგიონია რა და ჩვენ სხვა რეგიონია. მერე მიმული ვიყავით ძელ სამხრეთ კავკასიასთან, ახლა სომხეთი და აზერბაიჯანი როდის რაჭკვაზია, ჩვენ ამას გავაკეთებდით, ისინი საოცრად მოყვებოდნენ, ან ერთ ეს ამ პაკეტში განვიხილებოდით რა მუდამ და ყოველთვის. და აქაც ახლა ძალიან დიდი პატივისცემის მიუხედავად ჩვენ მეზობლებთან რაღაც საში ცოტა წინ წავიდეთ ამ დემოკრატიის ასპექტში, ხო, თუმცა ჯერ კიდევ შორს არის დემოკრატია და საუბარი, მაგრამ მაინც ყველაფერი შედარებითია. ახლა მოხდით პაკეტში უკრაინასთან და აი ძლივს მოხდა, მე მგონი პირველად სორი ნაბიჯი იყო, აი საქართველოსზე გაგასწორეთ, საქართველო ცალკე ერთად აღებული მის მიმართ არდება რაღაც პოლიტიკად, მე მგონი დაიმსახურა. ანუ პაკეტს უკვე ჯორჯია რო დააწერეს, ხო, პაკეტის გარშემო ხო ადრე ხო იყო SNG პლუს საქართველოს და რაღაც ეგეთი პაკეტები. ეხლა ნუ ეს ახალი, მაგრამ მე ვკითხულობ რა, საკმარისია თუ არა ეს და საკმარისი იქნება თუ არა თუნდაც ევროკავშირში გაწევრიანება საქართველოსათვის? და არა, საკმარისი ეხლა ეს მე ადრეც ვქონდა საუბარი, აღნიშნე ეხლა. საკმარისი ეს არნიშნავს, აი მიგვიღეს ევროკავშირში და მე გულზე ხელი დავიკრიფე თუ ფეხი ფეხზე გადავიდე. ევროკავშირი მაიკითხოს რამდენი ქართველი რო შევა იქა. არა, იქ ყოველდღიური არის მუშაობა, უნდა თქვა საკუთარ თავზე ქვეყანაზე ყველაფერზე, იმიტომ რომ ის რაც არის, თქვა იმ ევროკავშირის მოთხოვნები, ყველაფერი ის მუდმივად უნდა, მე არ შეიძლება რაღაც თამასა დაბლა დავწიო. აი ესა, ეხლა მაგასთან დაკავშირებით, ჯერ ვიზა ლიბერალიზაციასთან დაკავშირებით, ეხლა ნუ ამას სხვა ჯერ მეორე კითხულობს, რომ მეაწყდება 3 მილიონი. ვერ მეაწყდება 3 მილიონი. პირიქით, ეხლა ევროპელები ძალიან პრაქტიკული ხალხია. ესე უფრო რეგულირებული იქნება საქართველოსთან ჩასვლა, მიგრაცია იქ, ვიდრე ამ ეტაპზე, იმიტომ რომ ეხლა ჯერჯერობით უკონტროლოა. ყველა შეუძლია ავიდეს, ჩავიდეს, დარჩეს. მე ესე მოთხოვნა არ იქნება.
იქ ვინცაა სტუდენტები სწავლის სრულები სწავლენ. ნუ დამთავრდა ეს მაგას. მიულინებით ვინც არის იმათვის გრება გაადვილებული. გაადვილებული მაპატეთ რა მანქანები რო ჩამოყავდათ 15 წელს იმ გერმანიის ვიზები არისო გაადვილებული. ბილეთზე ფასიც კი დაუცხა. რატო დავსვიცი ეს ხო საკმარის ეთვა როგორ უნდა დამთავრ გამეგზელებინა შევწი რა შეასაქმე. მეორე ეტაპი და მთავარი ეტაპი საქართველოსთვის სამუშაო ვიზების მიცემაზე. რა ეს არის მთავარი რა თქმა უნდა. ეგ არის პრობლემა. მესამე და უმთავრესი ნაწილი ეს მეორე და უმთავრესი ნაწილი უფრო მესამე და უმთავრესი ნაწილი ეს არის ბაზრების მოძიება და თავისუფალი ბაზრის სტატუსის მიღება საქართველოსთვის და ეს სამუშაოებია გასატარებელი. ამიტომ ვამბობ, რომ ეს არის შენგენის წევრი ქვეყნების სიაში ჩაწერა, ძალიან კარგი. არა, რა თქმა უნდა, დადებითი შედეგი. ძალიან დიდი მოვლენაა. ისთვის, რომ რაღაცა პრობლემებს ჩვენ წინ არ გადავაკლეთ, საჭიროა, როგორც თქვენ გიყვართ საუბარი, არა 24 საათი მუშაობა, არა 48 საათი მუშაობა, თუ კიდე შესაძლებელი. დღეღამაში. და ამიტომ ესე იგი ვექტორზე მე დავინახე, რომ ბატონი გიორგი კვირიკაშვილი შეხვდა სალომე ზურაბიშვილს, რომელიც, მოდი ვთქვათ, რომ პროფესიონალია და ევროპის საშინაო ახლა პოლიტიკურ კულვარულ სისტემაში კარგად ერკვევა. არა მარტო. შეიძლება მე მაშინ აი ამას გავაგრძელებ, ხა მე მაგალითად ეს შიში არ ვერ ვეთანხმები ამ შიშს, რომ აი მეაწყდება 3 მილიონი ნუ გზა. არ მეაწყდება, არ მეაწყდება. გეტყვით ახლა რატომ? ჯერთ ვინც წავსვლელი იყო და ვისაც დარჩენა უნდა და დაიწყოთ კრიმინალური სამყაროდან. რამდენიც არ უნდა ელაპარაკო ქვეყნებმა თავის საკონსულების წმინდანობაზე, ყველა კრიმინალი წავიდა იქ. კი სტატებში და გინდიქა სხვათაშორის და მთელი ქართული კრიმინალური სამყარო რომელიც გავყარეთ ჩვენ ერთი რუსეთში მეორე რუსეთში აი იქ წავიდა გადაიხადეს ფული თუ როგორ რა მექანიზმებით მაგრამ მე მგონი დამეთახმე და ჩვენ და სამართლებრივად მინდა ბრუნდება ქართულ ან რუსულ ციხეში ის უნდა ეხლა არა არა მე რას ვამბობ ხო და შედან იმათ ციხეებში ხა ნუ ეს ერთი ძალიან ცუდი მომენტია ის ხალხის უბედურება მე კი მე თანაუგრძნობ კაცი რომ კრიმინალზე მიდიხარ რაღაცა სუდი ხდება შეთავაზება ეს ერთი ამ ადამიანებს რომ ქონოდა შრომის უფლება ამ ქვეყნის ტერიტორიებზე ისინი კრიმინალში არიან აი მაგალითად ახლა მეორე ეტაპზე გავდივარ ვისაც შრომა უნდა და თქვენ ხო თელი სოფლები წავიდა ესპანეთში ევროპაში ევროპის სხვა სხვა ქვეყნებში ოღონდ იტალიაში ნახევარი ბარიერია ქართულად პარალელურად არიან წასულები ანუ ვისაც მართლა ეს როგორც იტყვიან ძალიან ჭირდებოდა და ისინიც წავიდნენ. დარჩა ჩვენ ნორმალური ნორმალგია ისეთი ხალხი ჩვეულებრივი მოქალაქები რომელსაც სწორედაც რომ საქმეანი ურთიერთობა გვინდა მეუბნებოდა წავიდეთ, წამოვიდეთ, წავიდეთ, წამოვიდეთ. ეხლა შეიძლება ცოტა უტრირებულა ჟღერს რასაც მე ვლაპარაკო ბუნებრივია. ცოტა აბსოლუტიზაცია მოახდინე, მაგრამ აი ეს ხალხი რომ ვისაც desperately ესეთი გამოთქმა იარწოს ინგლისურში, აი აუცილებლად უნდა წასვლა იქ, იმან გააღწია და ჩავიდა და ვისაც ამიტომ ეხლა პირიქით ეს ეგეს ურთიერთობა რო იქნება წახვა სახლის გაკეთება კონტაქტსაც დაამყარებ. აი როგორც რუსეთში მიდიხარ და რაღაცა შენს ნაცნობებთან საქმეებს აგვარებ ხო და მე ანუ ვაჭრობას ან გასვლას გავ რა ვიცი რა უნდა ვაჭრობას მე ზუსტად მაგას ვამბობ უნდა ბაზრის მოძიება ბაზრების გასვლა ანუ ბაზრის მოძიება ხო ამაზე ხო იყო ჩვენ ხო მოვაწერეთ ხელია რა იმ დოკუმენტს რომელიც სულ ცოტა ხნის ხელზე მოიწერა აქ პროდუქციას ვერ ქნით ისეც რომ გავგზავნოთ ხო ხო და აი ეს აი ესეთი უშუალო კონტაქტები მაღალხარისხოვან ევროპასთან გასწორებით შედარებით ჩამორჩენილ რუსეთთან ეკონომიკურ ასპექტში ხო პრინციპში ჩვენს კულტურასაც გაზდის ეკონომიკურ კულტურასაც პროდუქციის მოთხოვნებსაც გაზდის და ყველაფერი ასე რომ ეს ძალიან დადებითი პოზიციაა და ცოტა არ იყოს მიკვის ახლა ზოგიერთი ალბათ უფრო თვითკრიტიკულებიც გავხდებით ხო ბევრი მსგავსოების იმ ხალხმა ბევრი რამ ისწავლა ევროპაში ესე ხო არა და ცოტა მიკვის ახლა ზოგიერთი რაღაც თავის თანამდებობიდან დამრიგებულ ტექსტებს განაც კარგად მოიქცეთ წესი მოიქცევით როგორმე რა აქამდესაც კარგად ვიქცეოდით და კიდეც კარგად სტიმულით ვიქნება ყველა მოიქცევა კარგად ჩვენ ასე პრინციპში შეგვიძლია უკვე ჩავთვალოთ რომ ევროპასთან ვართ როგორც შვილობი მიღებული და მისი წევრი ვარ და გავხდით ევროპელი. ნუ აგ მეორე მომენტიც უნდა აღნიშნოს ამასთან ესეც მიშურონია. შორს არ არის ნაბიჯი როცა კანდიდატ ქვეყანათა შემიძლია. კი, ნახოთ. არა, იქ მეორეც აღნიშნოს, მაგრამ მარტო ამ ვიზა ლიბერალიზაციაზე არ არის საუბარი, ესეც რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია, ზურა ბაბაშიძე გამოვიდა და ასევე რუსეთანაც წელს უნდა მოგვარდეს. აი ეს ოვიზო ესე რუსეთის საკითხის უ გადავდე და გადავდეთ, იმიტომ არაფერი არ ხდება გარდა იმისა, რომ იქით გახედვაც გვიშინია უკვე რა პროცესი. ამგვარად ისინი ხედებიან და ჩვენ ტერიტორიებს უფრო მაგრად იმკვიდრებენ. ხო და ნუ გაითავისეს უკვე და თავისუფლად. რა თქმა უნდა, მე მინდა სოლიდარობა გამოთქვა ახლა უკრაინელი ხალხისადმი და ამ სავჩენკოს და განთავისუფლება მოთხოვ რუსეთის ხელისუფლებას, იმიტომ რომ აქ ჩვენთან ზოგიერთებს არ ესმის, რაღაცა გრიმასებს ხატავენ სახეზე.
ჩათვალეთ, რომ ქართველი ჯარისკაცია დაკავებული, რომელიც იცავდა საკუთარ სამშობლოს. ეს ის იგივე მომენტი, მისი ასეთ სახით გასამართლება არის საერთაშორისო კონვენციების დარღვევა, რა ელემენტარულია ეს უნდა ესმოდეს. არა, იმიტომ რომ ახლა თუმცა ახლა გუშინის ინფორმაციაც იყო, რომ შეიძლება გაცვალონ კიდეც. ხო, დავიდა ესეც საუბარი, ალბათ რუსებსაც უკვე აღარ აწყობს ამან თავისი როლი თამაშა და სულ მინუსებში ეწერება და პრობლემებს უქმნის საგარეო პოლიტიკაში. Ну, რაღაც დასაჯეს საჩვენებლად თავისი გაგებით, ხო? რაღაცა თავისი შიდა პროპაგანდისტვის თუ გარე პროპაგანდისტვის, ახლა ის ქალი მაგათთვის უკვე როგორც იტყვიან, საჯელ მიჟილი უკვე ფიგურა აღარ არის, არც არსად ახოდა. ჯობია რომ იმ პირიქით იქნება სრულდანაცრაცები, აგეთიქით გაცვლიანდა და თავისი პროპაგანდისტული ფუნქცია, რუსული ცინიკური პროპაგანდის თვალით და საგარეო პოლიტიკით, ამ ქალმა მე მგონი შეასრულა მათთვის. ახლა ისედაც პრობლემა იყო და ახლა კიდე უფრო დიდი პრობლემა გახდება და მე მგონი მართლა გაცვლია. ახლა მართლა დამთავრდეს ეს პრობლემა, იმიტომ რომ რუსეთს ახლა პრინციპში რომელიც ამოგდებულია მთელი ამ საერთაშორისო სისტემიდან პრობლემები შეექმნა, ხო, მარტო და იმაზე დამოკიდებულება. თუმცა ახლა კავკასიაზე არიან შედარებით, იმიტომ რომ ნავთობი ძვირდება უკვე ბარელი 40 დოლარი. კი, დაბრუნდება ისე დაიწოს ახლა ეგრე. აქ ერთი მომენტია, რომ პრინციპში ეს ნავთობის ძალიან დაბალი ფასი არც ამერიკელ მომპოვებლებს აწყობს და ერთადერთი ვისაც აწყო მაგრამ ეს იყო საუდის არაბეთი, იმიტომ რომ საუდის არაბეთი არის ერთადერთი ქვეყანა სოფლიოში ვისაც 5 დოლარი რო იყოს ბარელი, მაინ შეუძლია აწაროს 4 დოლარი უჯდებათ ბარელი. მაგრამ მე მაგრამს ვიტყვი, აქ პრობლემაა. ავიდა მენავთობების დრო მიდის და ამიტომაც გახსნეს ამერიკელებმა თქვენ იცით რომ ჯერ საუკუნის დასაწყისში მერე და მერე სულ აკონსერვებდნენ და აკონსერვებდნენ. სადაც 40-50 წელი. ახლა უცებ დაიწყეს გახსნა, იმიტომ რომ ხედავენ ისეთი ენერგეტიკული ალტერნატივებია. მაგრამ ქვეყანა სად ვისაც ილონ მასკის ნაირი, ესე იგი ბიზნესმენი და თავი ყავს, ეს ფაქტობრივად ჩათვალეთ რომ ახალი სამყაროს ქმნის და ესეთი ადამიანები ახალ სამყაროს და ეს ნავთობი 10 წელიწადში აღარავის არ დაჭირდება 15 წელიწადში. ახალი პროექტი ევროპაში ამ ილონ მასკმა წამოიწყო ახალი პროექტი, უნდა გააკეთოს ესე იგი ბრატისლავიდან თუ არ ვთქვი ბუდაპეშტამდე 10 წუთში ჩავა მატარებელი რა, ასე ვაკუუმზე აგებული რაღაც ნუ ნოუ-ჰაუ წარმოუდგენელი, ეს უნდა გააკეთა. წარმოიდგინეთ რომ საქართველოში ეს ნოუ ადრე თუ გვია შემოეთ 20 წელიწადში 25 წელი. აი ჩვენთან ეს რკინიგზა ვალეს რო გადადეს და გადადეს 2 წელი აღარ დააყენეს საშველია რა. ჩვენმა მხარემ თუ თურქულმა თუ აზერბაიჯანის ჩვენების კარგი წილიც არის ამაში. ეს რო იქნება ვიზა ლიბერალიზაცია, დაждები მატარებელში დღენახევარში. კი, მოსკოვში კი არ იქნება, ბერლინში. ხო, თან დაათვარიელებ თურქეთთან ნახავ ევროპაში. არ დაიღლები მშვიდად. არ დაიღლები. ეხლა უბრალოდ პრინციპში ევროპაში ხო ავტობუსები და აღარც მგზავრობს ხო? ძირითადად არის ამ მატარებლებზე არიან. ხო და მაგას რომ ძალა წამოა იმდენ საქმეს გააკეთებს, იმდენ სისწავლის და არც არავინ არ დარჩება. იცი, როდესაც გზა მოჭრილი გაქვს, მაშინ მიდის ადამიანი რისკზე და ავანტურაზე და როდესაც 90 დღე გაქვს შენ და მე დაბრუნდები და კიდე საქმეს ააწყობ რაღაც. მე მგონი აი ისტორიული ოცნების ასრულებამდე რაღაც ნაბიჯები ისტორიული ოცნების ასრულებამდე რაღაც ნაბიჯები რჩება და აი ეს ნაბიჯები ქვეყანამ უნდა მიიყვანოს ბოლომდე, რომ ისე აი ახლა რა არ მომწონს აქ, რომ ადამიანი რომელიც დაუშვათ იქ დარჩება, მას შეიძლება იქ შავში შეიყვანონ, არ შეუშვა მეორე ჯერ და მას კანონი კანონია ახლა ხო სანქციების ქვეშ ხდება ეს ადამიანი და ქვეყნისთვის შინელ დამცირებას განის ახლა რამდენიმე დღის წინ ჩემი სტუდენტი მიყვებოდა ხა ესე ყოფილა ის არალეგალურად გადასული რა ქვია ბელორუსიდან ლიტვაში, ლიტვიდან პოლონეთში, მერე გერმანიაში, მერე იქ დააკავეს, ისე უკან ლიტვის ციხეში დააბრუნეს და რაღაც საშენებს მოყვა. აი ფიზიკური ძალადობა, ვთქვათ, იგივე ლიტვის ციხეში რა სასტიკად ეცეოდა. ვარავის არ უნდა რა თავის ქვეყნას გამოქცევ, ისინი უყურებენ როგორც რაღაც ზეთმეთ ადამიანს მის ქვეყანაში. აა თან ახლა უნდა გავეგოთ რა პატარა ქვეყანა ლიტვაში რუსეთში რო ხდება მსგავსი შეჩეული ხარ და იცი რომ რაღაც გამზადებული უნდა კონდეს რომ თავში რაღაცა არ მოხვდეს. იქაც ამე ხ ლიტვაში თან იმ პატარა ქალაქის იმ აი ამ იზოლატორში ასე მეტი ესეთი ის იყო. ვარავი თურმე რუსეთიდან ნუ სხვა აი ამ მეზობელი ქვეყნებიდან ესე მინც არალეგალები მიდის. ჩვენ ახლა არ ვიცი და თურმე როგორი სიტუაციაა, მე ვითვლიდი წამსვლელს რუსეთის საელჩოსთან. ესე არა, რომ წამსვლელი წავიდა ბატონო მასილ.
არის გზა გახსნილი მინსკში და მინსკიდან პირდაპირ $100 იხდიან და რუსეთში შეყავთ არალეგალად და 1000-ობით არის დღეში შეიძლება 500 ადამიანი გადადიოდეს როგორ კი ბელორუსიდან ბელორუსი არის ხაზი მუშაობს წლების ჩვენ დავკარგეთ რატო ვიძახებთ თავარი მიზანი სამიზნე ჩვენი უნდა იყოს შრომის უფლებების მიცემა ჩვენი მოქალაქეების რომ ასე იგი ამ ჩვენმა მოქალაქეებმა თავის სამშობლოში იშრომონ რა ჯობია აი მისმა მთავრობამ მისცეს ამის საშუალება აი მისმა მთავრობამ და გავედიოს ჩვენ ეგ უკვე სხვა თემაა ჩვენ საშინაო პოლიტიკაში ისე ვიტყვე ლოზუნგივი თუ ერ საკუთარ სიმდიდრეზე წვდომა არ აქვს ეს გეოპოლიტიკური რესურსი იქნება წიაღისეული რესურსი იქნება თუ სამუშაო წარმოება მაშინ ისერი წარმატებას ვერ მიაღწევს ზუსტად როცა კონსოლიდაციაზე საუბრობს ბატონი პრემიერ-მინისტრი მე იმედი მაქვს რომ ჩემ ამ კითხვებს და ამ შესაბამისი პასუხი მოყვება ბევრ საკითხს რომელიც აქ დავაყენეთ რაღაც პასუხი მოყვა თუნდაც კონსოლიდაცია ვახსენეთ, კონსოლიდაციაზე ლაპარაკი და ამას ვკითხულობ, რის ირგვლივ უნდა მოხდეს ეს კონსოლიდაცია, რომ ჩვენ ღირსეულად, ღირსეული პარტნიორები ვიყოთ, ჩვენი ოცნება მართლაც დაასრულდეს და აი ეს ანუ რის ირგვლივ თუ ვის ირგვლივ? საქმის ირგვლივ, რასა გავაკეთოთ ახლა? ის არა, რის ირგვლივ? არ მოხდეს ის, რაც ახლა ბატონმა ნუგზარმა თქვა და არაერთი ასეთი შემთხვევაა, ეს არის პრობლემა. იცით რა, ეს ხათაშორის მარტო საქართველოს პრობლემა ხო არა, ყველა ქვეყანამ გაიარა ეს პერიოდი. მე მეცაც გეტყვით. გახსოვ თქვენ ესეთი ფილმი პური და შოკოლადი რომელიც კი ნინო მამფრედის ეს ახლა არაჩვენებენ ამ ფილმს არა იქ რა იყო თქვენ გახსოვთ ომის შემდგომ პერიოდში ყველა ქვეყანამ გაიარა დიდი გაჭირვება ხო ეს იტალიელები ესპანელები რა ქვია სამხრეთ ბერძნები აი ესე დადიოდნენ სამუშაოდ ელეონორი მაწანწალება და ზოგჯერ რა და ზოგჯერ რა ძალიან კარგად არის და დამცირება იტალიელების ხო ავს შვეიცარიაში რო არიან ხო რაღაც მაგრამ გავიდა ნელ-ნელა ეს პერიოდი ქვეყანამ ეს ხალხი ააწყვეს თავისი ცხოვრება შრომით ჯაფით სხვათაშორის არსებობს გერმანული იტალია ეკონომიკური საოცრება იტალიაშიც იყო ეს ეკონომიკური საოცრება ცოტა მოგვიანებით 60-იან წლებში დასაწყისში 2019 მე იმედი მაქვს ეს ქართველებში თანდათან ეს ინფორმაცია უნდა გავრცელდეს რომ ეს დროებითი უბედურება სხვათაშორის მნიშვნელოვან წილად ჩვენი მთავრობების წყალობით მოხდეს მარტო საქართველოს კი არა სხვა ქვეყნების რომლებიც დიდი ბუდიში სუსტები არიან ეგოისტურები არიან თავის პირად ინტერესებს ვფიქრობენ და აიძულებენ ამ ხალხს გაიქცეს სხვა ქვეყნაში მედი საძიებლად. ეს მარტო საქართველოს არიღება, ბევრ პოსტსაბჭოთა რესპუბლიკას. ხო, ყველა ჩვენც გავივლით ამას და კიდე ჩვენ საკონსულებთან დადგება რიგები, რომ როგორც საქართველოში შემოგვიშვით. აი, ერთი უბრალოდ მინდა ეხა რაც ბატონო ვასილ ვახსენეს ფილმი პური და შოკოლადი და მეორე ფილმი გაგახსენოთ, ის ბევრად ადრე არის გადაღებული, ეს როგორ და მისი ძმები. იქ ძალიან კარგად არის ნაჩვენა, აი რამდენი იტალიაში რა. წელიწადში, აი იმ გაჭირებული სამხრეთიდან, ხო იმ ტურინში ჩამოდის ეს ოჯახი. ნახავ, და რა მუშად მუშაობს ქარხანაში. ის ერთ-ერთი ძმა. ერთ წელიწადში ბინა მიიღო, მეორე წელს ის პატარა ავტომობილი შეიძინა. ანუ ის პერიოდი იყო, რა თქვა, ხელფასით იქ მუშას შეეძლო რომ ნუ თავის ცხოვრება ასე არა, რაღაც შეიძლება თურქეთი ავიღოთ, ან თურქებმა გერმანიაში მუშაობით რამხელა გამოცდილება შეიძინეს. რამდენი ფული, კაპიტალი და ქვეყანა ფეხზე დააყენეს, ეს ახლა არის სახელმწიფოებრივი მიდგომა, ბატონო. ხო და ნუ ჩვენ ხო ახლა ისინი არა ვართ, რაღაც ხო. ჩვენთან არის ძარცვა სამწუხაროდ. მე შემიძლია ხა ფაქტი დაგისახელოთ. ვიცი რა, ყველანაირი საქართველოს გეოპოლიტიკურ რესურსში ანაკლიაში იყვნენ 6 მილიარდ 600 მილიონს. ეს იყო ფაქტი. ჩვენ ამას ვეწინალვე, რატო რას ითხოვდნენ ამაში? ითხოვდნენ თავისუფალ გადაადგილებას. თავისუფალი გადაადგილების მიცემა ჩინეთისთვის ჩვენ როდესაც ქვეყანაში არა, ეს ყველაფერი უნდა გასაგები. საჭირო იყო შეთანხმებული მუშაობა ჩინელებთან, რომ რაღაც მათი ესე იგი სურვილები შეგვეკვეცა, მაგრამ თანხა იყო განსაზღვრული 6 მილიარდ 600 მილიონი. დღეს ეს პროექტი გაყიდულია 2 მილიარდ ნახევრად და წაიღო ტიბის ბანკმა. ეს არის საქართველოს კიდევა გეოპოლიტიკური რესურსი. ამერიკელებთან ერთად აკეთებს. რა მნიშვნელობა აქვს? ისე ვამბობ. კიბა ამერიკელები ის აქ აფარებული აბრად, ასე ვთქვა, ალბათ ხო. ეს არის წმინდა, ახლა 4 მილიარდი ჯიბეში ჩადება, აგერ ორ კვირაში უყურებთ ამას, რაც ხდება. ვერც აპიარებენ, რატომ იცი? ტყურს მოკლე ფეხი აქვს. ეშინია თვითონ მე საშინაო პოლიტიკაზე არ მინდოდა გადასვლა, მაგრამ თუ ჩვენ ესა ურთიერთობა შავი მარგალეტის პროექტი შემოვიდა საქართველოში, ვიცით რომ ეს სერიოზული ტურისტული და საინფორმაციო სისტემების შექმნა არის შესაძლებელი. ესეც დროულად არის პასუხი გასაცემი. მე არანაირი ინტერესი აქ არ მაქვს. 5 მილიარდ 100 მილიონზე როცა საუბარი, მარტო ეს წერტილი ხო არ არის? აჭარის და იქვე არის მწვანე კონცხთან შესანიშნავი პროექტი. მე
მახსოვს, ახლა ცოტა ენა დამება. Мапатиет, რა ვიცი. Ახსოვს, რა ეს მილიარდებზე რო წაიწარო. Სააკაშვილმა მილიარდებზე ეს კაცარებდა ენა საქართველოს. სააკაშვილმა, არა, მარტო ამაზე არა, სააკაშვილმა მეფის სასახლე დაანგრია, რომელიც შეიძლება ყოფილიყო ციხის ძირში, ყოფილიყო ელემენტარულად ტურისტული, ესე იგი, უზარმაზარი ცენტრი. ის დაანგრია და რაღაც საცხოვრებელი ბინა ააშენეს საშინელი და იქაც სისტემურად თუ ჩვენ შევხედავთ, იგივე უზარმაზარი არამარტო საკურორტო, არამედ ჯანმრთელობის ცენტრების გახსნაში. ეს უზარმაზარი მეორე ცოდვა აქვს ამ ადამიანს, მაგრამ ხა ტურიზმის იმპულსი სერიოზული მისცა შეიძლება რაღაცა ერთია, მაგრამ ხა მეფის სასახლეს რო ნიკოლოზ მეორე სასახლეს რო დაანგრევო 200 წლის აშენებულს, ხო ის ეგეთი რაღაც არ უნდა გააკეთო. მთელი თბილისი დაანგრეს, ანგრევენ და ხმას არ ვიღებთ. რა შორის როგორც უგულავა დროს ეხლა გძელდება ამ ქალაქის დაანგრევა, გაპარტახება 40-იან 50-იან წლების სახსალამო შენობებს ანგრევენ და საცხოვრებელ, აი ვაკეში ფინანსთა სამინისტრო ჩემი საკუთრო დასაჭერები არა, ვინც ეს დაანგრია, მე თუ მკითხავ, არ ვიცი ხა ისე. ხო, შენ მოკითხო ხო? ლეჩკომბინატი, აქეთ იგი ისეთი შენობები ინგრევა, ან კიდე მეტალურგიის ინსტიტუტი, საბურთალოზე, საერთოდ რა ხდება? ესე იგი ეს დეველოპერები ისეთი ძალაა, რომ მაგათ ვერცერთი მთავრობა ვერ ერევა, რა თუ არ ერევა. ან რა ფული აქვს? არა, თან იმაზე კი არ არის ლაპარაკი, რა ძველ და მიგრემულ შეიძლება დაი დიდი. ანუ ვაკეში რო იყო თუ გახსოვთ იგივე მეცხრე საუკუნის მეორე მხარეს. ე, როგორია? უზარმაზარი შენობები, სახსალამოთი. მე მაინტერესებს, აი თუნდაც ფინანსთა სამი კულტურული ძეგლი სტატუსი რატო არ მიეცა ამ. ან თუნდაც რა თქონა, მაგრამ სტალინური, ნუ კაი სტალინური, მაგრამ სტალინური არქიტექტურა. არე, არე, მაგ ძეგლებს ყველა სტალინური აღშოშია. ძალიან კარგი, 40-50-იან წლების არქიტექტურა. ესე იგი, ამათ რო უყურეთ ამ დეველოპერებს, ჩვენ გადავაქცევთ ამ ქალაქს ბარაკად ერთი დარჩებას ისე რა ქვია უსაფრთხოი კორპუსები ესე უბანი და დანარჩენი ამ პიროვნების გასაღების ევროპაში ვერ გააკვირვებ იმით რომ შენ გაქვს მრავალსართულიანი შენობა და შეიძლება გააკვირო იმ არქიტექტორს არავის არ აკვირვებენ ესე რომ თქვი თავის ფულზე ფიქრობენ 100 წელი არც ევროპის აზრი აინტერესებს მით უმეტეს არც ქართველების დეველოპმენტ და ფული იშოვოს ხო რის ფასად ხო საკუთარი სასახლეს საკუთარი მას დაანგრევეს კარმიდამოს მე და მე თვითონ გაიქცევენ უცხოისთავა საცხოვრებლად ესარი ხალბატონი წულუკიანი გვიხსნის რომ უვიზო მიმოსვლა არნიშნავს ევროკავშირის ქვეყნებში დასახლებას რა ძალიან კარგი მისი მოვალეობა და უნდა აუხსნას ხო მინისტრია სამართლებრივად სამართლებრივად უნდა ახსნას ხო ხა ნატაციები კი არ დაიკითხოს მაგრამ ძალიან სწორია უხსნის და მაგან უნდა აუხსნას მაგის საქმეა ხო ინდო ხა მაინც რა მაგას დაუჯერებია უშნება ილუზია რომ ესე იგი თუ თვა სიტუაციაზე მოგცეს იმ 1 აპრილია თუ აუა 1 ივნისია ორში ჩემოდანს აიღებ და მიდიხარ აკვია არავინ დამიჯერ მე ხა შეიძლება ვცდები ფეისბუქზე ფოტო რო დადეს ის აკვია ოკრიბა ვარშავა ავტობუსი იცი რა არ იქნება ესეთი მასობრივი ოკრიბა ვარშავა რა და როდესაც უკვე აი ეს შეთანხმება ეს არის სტაბილურობის სიმბოლო უკვე ის ვიცი რა კარგი შემდეგ არ მოდი ამა ერთი ერთი წამი ერთი წამი აი ჩვენ ვახსენეთ სააკაშვილი ვახსენეთ და კიდევ ვიქ მივდივარ იმიტომ რომ აი ეს საბორნო გადასვლები საქართველოს ხელში არ არის, ისევე რუსეთზეა გადაცემული. მთელ მსოფლიოს იგივე მდგომარეობაში ესტონეთი ხო ევროპას ვერ უკავშირდება პირდაპირ იქით, იქ არის კენისბერგის მოგეხსენებათ რუსეთის. ე რუსეთის ხელშია შავზღვაზეს და ბალტიის ზღვაზეს. აქაც ეს იგივე სიტუაცია, აქაც შემოჭრილია ჩვენთანაც ახლა ოკუპირებული ტერიტორია, გჭირდება ეს საბორნო მიმოსვლა, რომელიც მათ ძალიან კარგათ აქვს, სკანდინავიის ქვეყნებთან აწყობილი და ევროპის ქვეყნებთან. მე ავაწყოთ, აგერ არა ვარ თქვი ბიჭები და გავაკეთოთ მე რომ ინგლისურს. გავაკეთოთ ჩვენ კიდე გასაგე ისე ამ ვიზა ლიბერალიზაციასთან დაკავშირებით მინდა კიდე პატარა განმარტებას უკვე თურქეთს შეეხება იცით რომ იქაც ოქტომბერში უნდა ყოფილიყო ახლა ბოლო ამდენი დღის წინ რო იყო შეხვედრა სადაც ეს პრემიერი იღებდა მონაწილეობას დაუდოღლუ იქ უკვე მოთხოვეს რომ 1 ივნისიდან უნდა იყოს და ასე მოითხოვა თურქეთმა რომ დააჩქა რომ ევროკავშირში მიღება ეს იყო და აქ არის მთავარი და მე აი დასკვნას გამოვიტან თურქეთის მოთხოვნა იყო 20 მილიარდი რომ გამოუყო რომ ეს მიგრანტების ეს ტალღა შეაჩეროს იცით ეს წინა თვეში იყო 3 მილიარდზე შეთანხმება აი ახლა ამ რამდენ 3 დღის წინ იყო შეხვედრა ეს ვაჭრობა მიდის და უკვე 6 მილიარდზე ევროპა დათანხმდა ამას სხვა შორის შეერთებულმა შტატებმა პროტესტი გამოთქვეს რო ესე იგი ანგელა მერკელი ამ ერდოღანის ესე იგი იმაზე მიდის რა ქვია დაკრულზე ცეკვავს რა არის აქ თავი აი მის რის თქმა მინდა რომ ესე იგი რაღაცა ინტერესი თუ ევროპას არა ნებისმიერი ქვეყანა არაფერს ის არ გააკეთებს ლამაზი თვალებისთვის იქ დიდი ისტორიისთვის თუ ქრისტიანობისთვის არაფერს არ გააკეთებს რაღაცით უნდა აი თურქეთმა ეს შეძლო
ეგ ნორმალურია რა ხანდახან ჩვენებს უკვე აი რატო არ გვეხმარება რაღაც რატო არ უყოროთ ქართველებს ყველაზე უფრო ქართველები ეძღება და ეჯეურება ჩვენ არ გვიყვარს ერთმანეთს ხა ამერიკელი რატო გაგიკეთებს შენ სიყვარულს ყველა და ნინა ევროპელი უნდა დაისახო რაღაცა დაიშენ და საჭირო გახდე მისთვის აი თურქეთ ამას მიაღწია ამას მარტივად ქვია ურთიერთ მომგებიანი თანამშრომლობა ის ამერიკელი კი ბატონო აი ეს არის აი ეს უნდა მიუდგეთ ნებისმიერ საქმეს უნდა მიუდგეთ ეს რო გვინდა რომ ევროპან გაგვიკეთოს ჩვენას გაუკეთებს მე ვთქვი ახლა საბორნე გადაზიდვები რომელიც არა გვაქვს და რომელიც საჭიროა ევროპასთან შეთავაზება. ანუ შუა აზიიდან ერთების სამოღება. ამიტომ დავიწყე ანაკლიაზე საუბარი. კიდევ ერთხელ ფოთის პორტში თავისუფალი ზონა რომელიც კი ახლა კიდევ ვიტყვი სააკაშოს ვახსენ 100 მილიონად გაყიდა თავის დროზე. როცა ეს 3-4 მილიარდი დოლარის ქონება ხო? დღეს მიყვანილია ეს ყველაფერი კომუნიკაციები და არაფერი არ არის გაკეთებული. ხო, აი ეს არის რითაც ძალა ინტერესებს. ვინ უნდა გააკეთოს ეს? ვინ უნდა გააკეთოს და მთავრობამ უნდა გააკეთოს ეს სახელდაგვარების გარეშე. კონკრეტულად რო სახელდაგვარების კონკრეტულად დღეს ბატონ გიორგი კვირიკაშვილის ევალება ამ საქმის გაკეთება და მე კიდევ ერთხელ ამბობ, მე კარგი კაცია, ყველა დიდი ოპტიმიზმის უყურებს მაგ ადამიანს, იმედია დააგო. პრობლემა კი არ არის, რაც ამ გადაცემაში ბევრი რამ ითქვა და რაც ითქვა, მე გაჟღერდა მათი მხრიდან, მაგრამ ამ გაჟღერებას უნდა მოქმედება და საქმის გაკეთება, იგივე სხვადასხვა ჩვენ ამ რამდენიმე ხნზე ვისაუბრეთ ზუსტად აი მახსოვს ამ სტუდიაში ეს 2-3 კვირის წინ იყო, როდესაც აი წინა საარჩევნო ბლოგზე იყო საუბარი. აი გუშინ წინ ვისმენ უკვე თქვა ჩვენი პარლამენტარების ზოგიერთი იზიარებს ამას რომ მე ესე ვთვლიდი ეს ევროპაში მიღებული რომ არჩევნებში ყველა უნდა გავიდეს ცალკე პარტიები მერე რომ მოხდებიან პარლამენტში ბლოკი მერე უნდა შეიქმნას აი რა პარლამენტი ძიმე თემაა რაღაც უფრო ლაიზე ვისაუბრო თორემ აი ეს არა ლიბერალიზაცია იყო პარლამენტი ჩვენ საუბრობთ ერთ თემაზე რა გვაწყობს და რა გვინდა ევროპისაგან ასე ვთქვა ჩვენ რა უნდა გავაკეთოთ ამავე დროს ძალიან ესე იგი ლაითად ამაზე ჩვენ გვინდა ნორმალური აი როგორც ილია ჭაჭუაძე რო ბრუნდება თქვა იმ პეტერბურგიდან და ამას როგორ შეხვდება ქვეყანა და მე როგორ შეხვდებ დაახლოებით აი ამაზეა საუბარი არი თქვა როგორ შეხვდება ჩვენ ევროპა ჩვენ გვინდა ნორმალური სრულფასოვანი თანამშრომლობა საჩუქრები კი არ გვინდა ეს პარაზიტული ფსიქოლოგია თქვენიცით კარგი აი ეგ არის როგორ ამაში და დამანგრეველ ფუნქციას თამაშობს რომ სულ ვიღაცის კისერზე უნდა იყოს რაღაცა და პატარა ქვეყანა რა პატარა ქვეყანა ვარ 4 მილიონიანი ერი მთელი ნახევარი ევროპა ესეთი ქვეყნების ასეთი მოსახლეობისგან ხო ტერიტორიით მიდოდა ჩვენ დანიაზე ჰოლანდიაზე ბელგიაზე მეტი ვარ რასაც ეს გვაძლევს ეს ვიზა ლიბერალიზაციას გვაძლევს მე მგონი სრულფასოვანი თანასწორი ადამიანური თანამშრომლობის და პარტნიორობის საშუალებას და თუ ჭკუა გვაქვს უნდა გამოვიყენოთ და თუ არ გამოვიყენებ და ვიქნებ. აქ არიან ძალები რომლებიც ცდილობენ აქ სერიოზულად ხელი შეუშალონ ამ დაახლოებას ორივე მხრიდან. აქ არის რაღაც ფსევდოლიბერალური ძალები რომლებიც მუდამ პროვოცირებენ და ამ პროვოცირებას მე კარგად იყენებს მეორე რაღაც პრო ანუ ეს ალფობიები. ნუ ახლა მაგას უკვე ბანკროტის ვეღარავინ ვერ გააჩერებს. ხო არა ჩვენ უნდა ყველაფერი გავაკეთოთ რომ ეს პროცესი შეჩერდეს რათა ხაპანში საზოგადოება უნდა იყოს უფრო ინფორმირებული, უფრო განათლებული და ხლა უკაცრავად ვარ, დამეთანხმები ამდენ წელი ამერიკაში ცხოვრობ. კოკა-კოლას მივარ, ეს შავი პიარი ხო ყოველთვის. როცა მე გადაიხდიდნენ ფულს და მე ამოშვიდე თურმე არ არის მავნე. მე მაინტერესებს ეს კითხვას ყოველთვის ვთქვი. თუ კოკა-კოლა ესეთი საშინელია და საწამლავია და პეპსი რა იმას უკეთესი რით არის. რატო მაგალითად კოკა-კოლას აგრიდიგებენ და პეპსიზე არის არამბობ. დიდი კოკა-კოლას უფრო იცნობენ და იმის. ფულს ვინც იღდის, გადაიჭი და მე აღმოჩნდება ამერიკის თქვა ექიმთა ასოციაცია განაცხადებს რომ თურმე არ ყოფილა მავნე. არა, იცი რა, მოდი ახლა. ანუ ინფორმირებული უნდა იყოს, რა თქვა. არა, მე რაზე ვამბობ, უნდა იყოს ინფორმირებული, მეტი განათლება კონდეს, ინფორმაცია კონდეს, მეტი და ამ ფობიებს აღარ ავყვებით. იმიტომ ეხლა ეს ფობიები რა არის? იქ თურმე არის ცალსქესიანთა გორწინება ჩვენ ევროპაში რა გვინდა. ხო არის ესეთი ფობია? იო ბატონო. და არავინ არავის არ იყო ფობია გასოთ ეს დეკემბერში დაიწყო ახალი წლის ცირო თურმე ევროკავშირი გძალავს იქ რა გვინდა დაკრული გოჭების გაყიდვას. ხო ეს ჯორი ხო აგორეს? ფათაჟოს კოკა-კოლასთან ერთი ესეთი ნუტრიციოლოგიური გადახვევა მე ხა ამერიკის წოდნე ვარ ვითომ ცდილობ ყოველ შემთხვევაში ვიყოდა და ძალიან მიყვარს ეს ქვეყანა და კოკა-კოლა ხო იცი სამი სიმბოლო ქონდა ამერიკას კომუნისტები როტერ და ამერიკა კოკა-კოლა მერლინ მონრო და საღეჭი რეზინა იყო ჟურნალი კი ვრეგლეს ვრეგლეს სამე ცუდი ყო რა ესე კოკა-კოლას ვალე და მეორე დღეს საქმეთა კავშირს უღალატებ მერლინ მონრო და ამაზი ქალი ერთ-ერთი ერთს გაყიდდი მე ერთ-ერთი ლუსი ბლონდი არისო მოდი ესე ვთქვა კოკა-კოლას კარგი იყო და
Tavas período იყო გატაცება ხო ის ამერიკელებს აქვს დიდი მოგება მოიტანა აგენტიკი და ეხლა რომ დადია ნორმალ 200 კილოიანი ხალხი ეს მიზეზი ყველაზე ესეთი ჯანკ ფუდია და როგორც კი ადამიანი ხო ცოტა ფუშოულობს მიდლ კლასში გადადის საშუალო ფენაზე ვარჯიშობს კიდევ და სულ კარგ მაღაზიებში ყიდულობს ხარისხიან პროდუქციას და წყალს სვავს ხათაშორის და არა კონკრეტულად ხო ხე ასე მარტივად რო იყოს საქმე და მე ვაკვირდები მე ჩემ თავზე გეტყვი კოკაკოლას რა ჩემში 10 კილო დავიკელი ასე გასაგებია მაგრამ მე თვითონ პრობლემატიკა და რეკლამაშია ჩავითვალე. არ პირიქით ამბობ რეკლამა ხო? არა, წყლის ბიზნესი. ის ბიზნესი ხო? პრობლემაზე ვლაპარაკობ ეს ანტიდასავლური პროპაგანდა რო უკვე ძალიან მაღალ დონეზე იწევს. Ну, დიდი ფული იყრება ამაში და ორენა და ეს პრობლემა რაში გამოიხატება, რომ ის პროცენტი, რომელიც ესე იგი რუსეთთან დამოკიდებულება აშკარა აგრესიას ამჟღავნებდა, იკლებს და პრორუსული ძალები ძალას იკრებენ. არა, ეს არის. ეს რამეთან ერთ-ერთი ფუნქცია. ამიტომ ვიძახი რომ სასაცილოდ კი არა, აქ არის სიტუაცია, როდესაც ჩვენ სერიოზული პრობლემების წინაშე ვსვამენ და ჩვენ თუ ავყევი და დავამთავრებ ბატონო, ავყევი დასავლეთს რაღაცეებში რა ისე რომ ჩვენ მივიღებთ სერიოზულ პრობლემებს საქართველოსში, არა მარტო რუსეთთან მიმართებაში, რომ ვიღაცამ შეიძლება საბჭოთა კავშირის აღვიენ აქედანაც მოიდომოს და ეს მასა გაიზარდოს, არამედ მივიღებთ სხვა ტიპის ტერორისტულ პრობლემებს. ევროპა ვერ ხვდება მისი ამ იდეოლოგიურ, ფსიქოლოგიურ, მორალური დათმობებით რა საფრთხის წინაშე დადგა, ხო და ამ საფრთხეს ჩვენ ხედავთ და საუკუნეების განმავლობაში ვიცოდით ეს რა საფრთხე იყო. ევროპამ არ იცოდა ეთქობა და აა პირველი იანვრის მერე უკვე ეს საფრთხე გამოჩნდა ევროპაში და ამას შეიცვალა რადიკალურად დამოკიდებულება. მე მგონი ამის ერთ-ერთი ასეთი გამოვლინებაა, რომ ჩვენ ეს ვიზა ლიბერალიზაციის საშუალება მიცეს, რომ არც ისე მარტივად არის სოფლიოში საქმე. აი ახლა მე ფათაშურს ევროპა მართლა წოდავდა დასავლეთი ძალიან ხშირად ბევრი რამე გადაგვიდო და აიცით ერთხელ იმედის გაცრუება ორჯერ სამჯერ ეხლაც რო არ მოეცოთ მართლა იმიტომ რომ ზოგი ხვით ქართველი შახსეი ვახსეი შეიძლება ჯინაზე მოიწყოს რა რაღაცა რომ აი შენ ახან ესე თუმცა რავალი აქვს ევროპაში ჩვენი მე არ ვიცი ახან ამერიკას ხო ჩვენ არ გვაქვს ამჯერად სახვეთი თუმცა ჩვენს ბევრი მიგვიცია და გაგვიცია არც ესეა საქმე ხო და ეს რომ მოხდა და კიდე რამდენიმე ნაბიჯი რო გადაიდგა უკვე კონკრეტულია რა ხო უკვე პრინციპში თანდათან რუსეთი ძალიან დიდ თანხებს ხარჯავს აქვს მე ძალიან დაუძლებთ რაიონებში ყველგან რუსული ტელევიზია მუშაობს ფათაშორის და რამოდენიმე ქართული არხი ინგლისური იქ არისიან და ნუ შეჩვეული ჭირის მომენტია ხო ფათაშორის რა ხა და ბიძის რუსული სერიალები რუსული ფილმები ინდური და თურქული საინფორმაციო საზოგადოებრივი შუა საუკუნეებისგან მიდის რა თამის თურქული და ინდური რეალები რომელიც აი შუა საუკუნეების ურთიერთობებს აღწერენ თანამედროვე ის კი არა რაც იმ ქვეყანაში ხდება პროგრესული და კარგი და მე ხანდახან შეჩტობა და ჩვენ მასმედიის თქვენთან არ ვთქვიდეშო ეს არის შეთქმულება ქართული ჟურნალისტიკის ქართული მოსახლეობის წინააღმდეგ მეორე ნაწილი ბატონ მისი ესე იგი შემეცნება და კულტურა ასე თქვა და ბატონო ვასილ მე რაზე მაქვს საუბარი რომ ეს ყველაფერი იქნება იმ ფონზე რომ 10% თუნდაც ამორჩეული მეტი რომ არ არის ის ისეთ აი თუნდაც რუსთავი ორიდან და სხვა ტელი ისეთ იდეოლოგიას ახვევს საზოგადოებას თავს ახლა იმედზე რომ დაждები და ვიღაც ესე ბროშკიანი ტიპები რო გესა ეს საზოგადოებაც მეც არ გქონდა ცუდი გემოვნება სხვა თუ არა რა ვიცი ხე მე არა პიროვნებაზე ავლაპარაკო არა გემოვნებაზე თვითო გადაშია საქმე ეს საზოგადოებაც აკმა უჩნდება რომ ჩვენ რას ვაკეთებთ რის ხარზე გვიღებენ ამ ევროპაში და რა უნდა ჩვენ არაფრის ხარზე არ გვიღებენ რა ეს არის ასახსნელი ზუსტად რომ არაფრის ხარზე არ გვიღებენ როცა არის ხარდაჭერა ჩვენი დემოკრატიული სისტემის საქართველოს განვითარების მისი მომავლის რომ ქვეყანაში სოციალური მდგომარეობა
Ideeti mat kvadro, ideeti Evropis forposti gadmoitanon upro amosalvtis ro chaketon is agresebi rat. Kvad modis istoriulat rogor iqo Roma tavis imperiis dedakhalaki gadmoitana imashi rakvia Konstantinopolshi ratom imito ro tsentrisken akhlos qopiliqo es sakartvelo Israeli da Bizanti es samkutkhedi unda akhlos unda she es ari istoriuli nabiji ro meore jer gadmodga Ara mesamejer gadmodga Evropam dasavletma aghmosavletisken es nabiji pirlat iqo rodesats zustat es gadmoitanes dedakhalaki meore jer es iqo jvarosnebis jvaroslashkobebi da mesamejer Evropa modis აღმოსავლეთის მოდით ესე თქვა ჩეგედავით მეოთხე ჯერ იყო იმიტომ რომ ეს პირველი ნაბიჯი გადადგა ალექსანდრე მაკედონელმა როდესაც ეს ელინისტური სამყარო შექმნა და როდესაც დასავლეთის აღმოსავლეთ ანუ პირველი გლობალიზაციის პირველი შეახედა ერთმანეთს თავის 10000 მეომარს 10000 ირანელი ქალი მოაყვანა და მთელი ეს ალექსანდრე პოლიმარ რაღაცა აი და პირველი სხვა ჯერ მაგალითი ელინიზმი მაგალითი ისტორიაში ინტეგრაციის კულტურების ინტეგრაციის და ცივილიზაციების მე ვიტყოდი აი მაგიდან დაიწყო ანუ ეს არის არისტოტელეს იდეა პრაქტიკულად ასე რომ მეოთხეჯერ გამოდის მაგრამ ამ დროს მოდი თქვა ის თავდაცვის შედეგად მიიღეს გადავიდა საბერძნეთის თავდასხმაზე და დღეს უფრო ცოტა განსხვავება იგივე როგორ შედიოდა ჯვაროსნები განსხვავება იგივე როგორ მოდიოდა აღმოსავლეთის ჰიტლერის ძისეც განსხვავება ეს არის მინდა კულტურა ის საზღვრების გაფართოება არის ეს არის სასიცოცხლო არა ხე ჰიტლერი ახსენეთ იმის ტერმინა ხო სასიცოცხლო არა ეს უნდა გაფართოვდეს კი ბატონო სვათაშვილი საინტერესო რა არის ციტაი ყველაზე ეს პარადოქსია როგორც გიდათ ისე თქვი ჯვაროსნება რო ეღეს კონსტანტინებული მაგათ 1000ჯერ უფრო მეტად დაარბიეს ვიდრე თურქმა ოტომანებმა როცა აიღეს 1453 წელს აი ესეც ჩვენი ხო ხანდახან ესე ყველაფერი ესე არ არის მაგრამ ხო ეგრე იყო არა მათ დაანგრიეს მოსპეს და გაზიდეს მთელი ვენეცია კონსტანტინოპოლი და ნაძარცვი იქით არის რა ქვია მასალები დაშენებული და თვითონაც წმინდა სან მარკოს მოედანზე ტაძარი როა ვენეციური სტილი ცხენების და უამრავი რაღაცა ხო და სხვათაშორის ოსმანებმა კი გაცილებით უფრო ნორმალურად მოეწყვნენ დაყურებ მოსახლეობას. ახლა მაგას ვეღარ ვიტყვი თქვენ რომ იქ ვიცით რა უბედურებას დადგა. არა, ნუ ახლა ომი ახლა არავინ არ მოიფერებოდა, მაგრამ მე რას ვამბობ, შედარებით თორე ხო. ყოველ შემთხვევაში ეს არის დღევანდელი ფაქტი, ძალიან სასიამოვნო ფაქტი, რომ ჩვენ დასავლეთთან მივედით. ახლა ჩვენ როგორ დასავლეთი მოდით, დასავლეთი მოვიდა ჩვენ. შეგვა ხელწა მივიდა. სტუმარი ფთისაა და ნაბიჯები არის. ჩვენ ვარ არ უნდა უთხრა. აი ესე თქო, არ უნდა უთხრა თუ არის. შესაბამისი ნაბიჯებია გადასადგმელი რომ აქ ესე იგი კიდევ რისი მეშინია შიშები მაქვს იმის რომ ჩვენი გვა გამოცდილება უახლეს ისტორიაში ჩვენი ამ გაუბედურებ სამოქალაქო ომების ურთიერთდაპირისპირებით და ნამდვილად ეს კონსოლიდაცია საჭირო საზოგადოების გაერთიანება საჭირო მეტი ინფორმაცია ეხლა თუ საინტერესო თქვა მიზანი იქნება мотиваცია იქნება მოხდება ისე გაერთიანება სხვათაშორის აი იმპულსი უნდა მივცეთ კეთილ დამოკიდებულებას ჩვენ სწორია ერთი მომენტი თქვენ კონსოლიდაციაზე ბრძანებთ ხო აი დემოკრატიების და განვითარებულ ქვეყნების მაგალითიდან, ნუ მათ შორის ალბათ საქართველოს როცა ცოტა ძლიერად იდგა რა ამ 3000 წლოვანი ისტორიის მანძილზე, ეს არის ცო სხვა სხვა პოლიტიკური ძალები საგარეო პოლიტიკის ასპექტში მაინც თანხმდებოდნენ რაღაცაზე, ხო? საშინაო ყოველთვის იქნება. იგივე ხო ჩვენ შეერთებულ შტატებსაც ვაპირებთ ალბათ ხოლმე საუბრობს. იქაც განსხვავებები როგორ არის საგარეო პოლიტიკაში, მაგრამ მაინც it's bipartisan. ის ორპარტიულია, ბრძოლა უპარტიულია, ზეპარტიულია ეს ურთიერთობა, ხო? აქ კიდე პატარა ქვეყანაა, გავლენას ახდენს ყველა მეზობელი. ამიტომ ეს ყველა პარტია, ერთი პარტია იმას მეეყიდება, მეორე ამას მეეყიდება, მეოთხე ეს დააფინანსებს და მთელი ჩვენი, ესე იგი, ამ პარტიებს ნუ სულ ყველაზე ვერ ვიტყვი, ღმერთმა დაიფაროს, მაგრამ ხდება სწორედ ეს საგარეო პოლიტიკის ორიენტაციის გაყიდვაზე. ერთი იმას მიეკედლება, მეორე ამას თამაში არის ამ ორიენტაციები. აი ეს მაინც ამას მაინც რომ მივახციოთ, რომ საქართველოს სახელმწიფო ინტერესები, თორე საშინაო პოლიტიკაში კი ბატონო, თუმცა საშინაო ანუ საგარეო კურსი უნდა იყოს ერთი, სასა. ჩვენ და პარადოქსი საშინაო პოლიტიკაზე პლატფორმები არც აქვს ამ პარტიებს. არავითარი პლატფორმა არ არის, რაღაც ინდივიდუმების გარშემო შეკრებილია. ერთ-ერთი წესით ლეიბორისტული პარტიას უნდა გამოეხატა ხო შედარებით დაბალი ფენების რომელს ასე ვთქვათ ინტერესები, რომელიც ამას ამწუხაროდ ვერ ასრულებს, თუმცა ძალიან ეს ქარიზმატიური ლიდერი ყავს. ხო რაღაცა მრეწველები რომ მრეწველობას გამოხატავენ ახლა მრეწველობას არის თავის რაღაცა მრეწველობა არ არის ქვეყანაში. ანუ მე რომ ყოველ შემთხვევაში რაც არის ხო ანუ ეს პარტიები რაღაც სოციალური ჯგუფებს ფენებს ინტერესებს ნუ ვერ წარმოადგენენ, რაღაც დაჯგუფებებს უფრო წარმოადგენენ და მაგრამ და ისიც ყველაფერი საგარეო პოლიტიკის გარშემო ტრიალებს და საშინაო პოლიტიკა რომ მოსაგვარებელია, მე მივესალმები ამ ადამიანებს, მათ შორის რაღაც დიდი სიმპათიები გამოიწვია ჩვენ საზოგადოებაში თავიდანვე რაღაც დობით განეწყვენ
კვირიკაშვილის მიმართ. Ნახოთ ახლა რამდენი თავი სიტყვებს და მის ლამაზ ქცევას და მე კარგ სიტყვებს და იმას მოახერხებს ამ საქმეს რომ გააკეთოს. არ იცით კვირიკაშვილზე დამოკიდებული? არა, ნუ არ ვიცი ხო და მაგას ვაპარავ, ბევრი რამე არ არის ახლა. Ნუ თვითონ კვირიკაშვილი შეიძლება კარგად აკეთოს. რაც არის დამოკიდებული ის უნდა გააკეთოს. შეიძლება ხო და თქმა ერთია, მე შეიძლება კარგად მეხსერება, მაგრამ მახსოვს კვირიკაშვილის მისამართი და განცხადებას აკეთებ და არჩევნებამდე 2012 წლის არჩევნებამდე ყოფილი პრემიერ-მინისტრი. მე მახსოვს ეს ყველა. არა, ეს ყოველთვის იქნება რა პოლიტიკა და რაღაცა აგეს შეხედე სხვაგან ახდება და საქართველოში ქართული პოლიტიკოსების და პოლიტიკური კულტურის ნაკლებობა ისიც რა შეახა ახალს არაფერს არ გეტყვითო ჩვენ ყველაფერს პარტიო დღეში ქართული პოლიტიკოსების დიდი ნაწილი ყველას მე ვერ მივაყენებ ამ შეურაცხყოფას მაგრამ ამ დამოუკიდებლობის პერიოდში ახახეთ საერთოდ სხვა მიღებული არ არის პოლიტიკოსის სიტყვას ფასი აქვს და რომ იტყვი ეს მას უნდა მიყვე ხო ასე თუ ისე შენ სიტყვას ჩვენთან მახსოვს ერთმა თქვა რომ ეს პოლიტიკური თამაშის წესები ამათ გონია თუ ტყუილები და თუ ეს ძალიან ცუდი წესებია არა ესეთი წესი არც ერთ ქვეყანაში არ არის და არც ერთ ქვეყანაში არც პატიობენ ამას სხვათაჟურს აი ამერიკა განსაკუთრებით თუ დასავლეთზე ვსაუბრობ დასავლო ფასეულობებზე იქ პოლიტიკოსმა ზუსტად რასაც იტყვის უნდა შეასრულოს ნუ აი ამერიკაში პრეზიდენტობის კანდიდატები რომ მოდიან გამოთვლილია რა სტატისტიკით აი თავისი დანაპირების 60-70% ასრულებენ ხო ყველაფერს შეიძლება ეს ისეა რა ნუ პლუს მინუს ხო ჩვენთან პოლიტიკოს შეუძლია დღეში დილით ერთი თქვას მეორე საწინააღმდეგო და ამორჩეული მაინც იმას სერიოზულად ჩამესინა ჩამიშე. არა და ამორჩეული მაინც იმას სერიოზულად აღიქვა საერთოდ იმაზე კი არა არ დაუნდა დაელაპარაკოს ან მოაცილო იქაურობას ხო? და ამის ჭკუაზე კიდე დადის, მაგრამ ნუ ესე ჩვენი ბიზანტიური და თავზე კიდე ტრადიცია აღმოსავლეთ რომაული კულტურა ბიზანტია მაინც მერე დაარქვეს როგორც ეპოქა. სიტუაცია როგორი გვახა? მახსოვრობის დეფიციტია. აი ჩვენ მოდი თქვა სასამართლო არა გვაქვს. სიტყვის თავისუფლება არ აქვს. რატო არ აქვს ყველაფერი შედარებითია? ხო, ყველაფერი შედარებითია, მაგრამ მოდი თქვა რა ტელევიზიები ფაქტობრივად კოპირაიტით რუსთავიური დაიწყეს კოპირაიტით იღებენ, მაგრამ მე ის მიკვირს, რომ ისინი ფინანსდებიან ისე რუსეთში ნაშოვნი ფულით. ყველა დანარჩენი ეს ტელევიზიაც იქიდან წამოღებული პლუს ჩვენი ბიუჯეტის. საქმე რაშია, პირველი არხი დაუშვა, ეს სიტყვის თავისუფლება უყურებს ვინმე, არ უყურებს 40-დან 50 მილიონ ლარამდე იყრება ამ არხში და არაფერი არ არის შედეგი. არა, უყურებენ და მაგათი არასწორი პოლიტიკაა, გეთახმებით, მე არხი უნდა ყიყოს ყველაზე მართლაც ძლიერი და წამყვანი სამწუხაროდ რამდენჯერ მიფიქრია მე ამაზე ისეთი იმიტომ რომ ყველაზე დიდი ავტორიტეტი ამ არხს უნდა ქონდეს და ჩვენ ფაქტობრივად ქართულ არასამთავრობო კერძო არხების იმიზე ქართულ არასამთავრობო სტრუქტურაში ფულს იხდის სხვა ქვეყნები რატო სახელმწიფო არ ცდილობს თავის არასამთავრობო სისტემის შექმნას თავის ქვეყანაში რომელიც მართლაც იქნება ხელისუფლების შემადგენელად რომელიც შიგნიდანვე გააკეთებს მთავრობა თავისთვის აკეთებს იმ ბიუჯეტს ახლა კიდე არასამთავრობოებს აჭამოს და ასვას მერე პრემია მინდა იმიტომ რომ მაგრამ 51 მილიონს და როცა სხვა ქვეყანა აფინანსებს რა ის რას მოთხოვს ის თავის ინტერესების გატარებას მოთხოვს იმიტომ მიიღეს შარშანის კანონი რუსეთში ამ აგენტების მიმართ ის არასამთავრობო ვინც აი პოლიტიკით არის დაკავშირებული პოლიტიკასთან დაკავშირებული და უცხოეთიდან იღებს დახმარებას ის უკეთ ცხადება აგენტს მე არ არის იმაზე იქით გადავიდე თუ ამერიკის გამეჭკე გავიხედოთ ეხლა ჩვენ რა არის ეს წინა გადაცემა შეჭერდი ისაცა კაპიტალი ბატონი ჩვენ ზუსტად შევხვით აი სუპერ სამშაბათის ხო მე და კვირა იყო მაშინ შევხვით იცი რომ ვინ გვაწყობს ამერიკაში რომ რომელი ძალის გამარჯობა გვაწყობს ამ ეტაპზე ეს არის მთავარი კითხვა რომელიც უნდა გვაწყობს და ვის მეტი შანსი აქვს ესეც კი ბატონო ესეც იმიტომ რომ კი თქვა იმ პირველ რა ქვია ეტაპზე შანსი რომ თქვათ ტრამპს საკმაოდ ისეთი მხარდაჭერა ჰქონდა, მაგრამ მეორე ჩანდა რომ თვითონ რესპუბლიკელებშიც ძალიან ბევრი ნეგატიურად აღიქვამდა მის წარმატებებს. ვის წარმატებებს? ტრამპს. ტრამპზე საუბარია. ხო, რა ვიცი, შეიძლება მე კი ხა შემინავს მოსაზრებები. ტრამპი ხო მართლა ძალიან წინააღმდეგობრივი ფიგურაა წესით, მაგას შანსი არ უნდა ჰქონდეს, ხო? მაგრამ ხო ხედავთ როგორ რიხინ-რიხინით მიდის წინ, ხო? პოლიტიკური ტრადიციები გამომდინარე ამერიკელებს არ უყვართ მილიარდერები. და პრეზიდენტებად არ ირჩევენ სხვათაშორის. ყველა ამერიკის პრეზიდენტის უდესი უმრავლესობა ღარიბი ღატაკი. ნუ კენედი იყო გამონაკლისი. ერთი იყო და ისიც მოკლეს სხვათაშორის. ისიც მოკლეს. ისიც მოკლეს, მე არ მინდა ხო ასე თქვა ზედი ცოტა ცუდი პარალელები. ერთი ბილიონერი იყო ოფიციალური, ისიც მოკლეს. დანარჩენი სპეციალურად აი ქოხებში დაბადებული პრეზიდენტები წელი სერიაზე ეს ქვია ესეთი გამოთქმაც კი არა. ხო, აბრაჰამ ლინკოლნიდან დაწყებული, მეორე დამთავრებული. ეს ერთი. შემდეგ კონსერვატორები ამკვას მესამე ცოლი ყავს, რეიგანს ლუის აპატიეს მეორე ცოლი. ხო, კონსერვატული პარტია მე ინდივიდუალურ მომენტებზე ვამბობ და ხა პარტიის პოლიტიკაზე კიდე სხვა არის ხო ესეც მაინც
ეს კონსერვატული ფთაუჭერს ხო ხარს. შემდეგ მისი მიდგომები, მისი პოლიტიკა არ არის თლად გარკვეული, მაგრამ ერთ ამბავში ძალიან მაგარია, რომ ამ მთავრობას ესე იგი ამ ლიბერალურმა პოლიტიკამ, ნუ ლიბერალურმა ცოტა ისეთია პირობითია ჩვენთან სხვა სხვანაირად ვიყენებთ ხო? ეს ობამასთან დაკავშირებით. ობამას პოლიტიკამ იმდენად გააღიზია და იმდენად იმედ გაცრუება გამოიწვია, მე ეს თუ ესე იგი სხვათა შორის უმცირესობა ამ შეიძლება ისლამის საკითხი ხო? ეს აღმაშფოთებელი მისი გამოთქვა, რომ ისლამი მექსიკიან ემიგრანტების საკითხი. ხო და რაღაცა ეს პოლიტიკურ კორექტორობისგან ძალიან შორსა გადგას ხო და ეხა თქვენიც ცდება პოლიტკორექტურობა რასაც ნიშნავს რომ მართლა ყველა ადამიანს ყველა უმცირესობას ყველა ერთ ძალად დემოკრატიას პატრიოტი უნდა შედა პრინციპში რაც არის აქ ეს ქცევის ნორმები არის ძალიან სწორი და კარგი მაგრამ ხო იცით ყველაფერი წამალია და ყველაფერი საწამლავია ზოგიერთი დოზით ხო ზოგიერთი რამე ზეგენებს თავისთვის ისე პატარა პატარა პროვოკაციულ კითხვას ჩაგიგდებთ ეხლა ამერიკის შეერთებულ შტატებში ეს ადამიანი იღებს ხმებს თეთრი ამერიკის საშუალო ფენები კონსერვატორებისგან იღებს რაღაცა საქმე ეს აღნიშნოთ და საქართველოში რა ხდება ის არის დაახლოებით 250 მილიონიანი ეს ჯგუფი ხო ისინი განიცდიან საფრთხეს როდესაც ჩვენ ლაპარაკობთ რომ ამერიკა არის დიდი გადამამუშავებელი ქვაბი თუ კულტურული melting pot ხო აქ მეორე პროცესი რომ ნაციონალიზმი სამოქალაქო ნაციონალიზმი თუ ეროვნული ნაციონალიზმი აი ზუსტად სამოქალაქო ნაციონალიზმის წინაამდე გაძლევს ეს ხალხი ხმას მოდი ეს რეალობა უნდა დავინახოთ, როდესაც საქმე ტრამპს ეხება და საქართველოსი რატომღაც უნდა გვეუბნებია სამოქალაქო ნაციონალიზმი 3 მილიონიანი ერი არ არის, რომელიც შეიძლება ნებისმიერ დროს გაქრეს თავისი დემოგრაფიული ვითარები და გამომდინარე და გაუგრობლები ვართ, როგორც ხედავთ. ამიტომ ამბობ, ეს დემოგრაფიული პრობლემატიკა დღეს შეეხო ამერიკას, შეეხო ევროპას და ეს არის ამის რაც ხდება ევროპაში, ეს ხო შედეგია. ეს ხო მიზეზი არ არის, მაპატიეთ. მიზეზი სხვა, მიზეზი ისაა, რაც ახლა ვთქვი ამ შემთხვევაში. თქვენ რასაც ამბობთ ეს პრობლემა მორალურ-ეთიკური ხასიათს რაღაც ეს ყოველწერ და უნიშნულოვანესია, მაგრამ მე ძალიან დიდი შტაბიშტილება მრჩება. რომ ლაპარაკით აი ამ სხვა სხვა უმცირესობებს სხვა სხვა ჩვენ ზოგიერთთვის მისაღები მიუღებელ ამბებზე, ეს არის რეალური სერიოზული პრობლემის გადაფარვის დიდი მცდელობა. არის ძალიან დიდი ეკონომიკური პრობლემები, არის დიდი სახელმწიფოებრივი სახელმწიფო დგას უზარმაზარ ვულკანზე როდი საფეთქდება და როდი შემოგვიარდებიან სხვა სხვა მხრიდან წრები თუ მოწინააღმდეგე კაცმა არის ეს და აქ რუსეთი ერთ-ერთია სხვათა შორის ეს ერთი ასეთი ინფლაცია რომელიც გვარბეს ხო ფაქტიურად ხო და ბოლოს და კი დაი ბოლო ყველაფერი დაყავთ აი ამ LGBT-მდე გასაგები ესეც საკითხი პრობლემა ვიღათ გასარკვევი მაგრამ ეს ერთი პატარა პრობლემაში მე მე და მე და რა ვიცით მაგრამ მენას ლაპარაკობ რა სხვადასხვა ესეთი რა და საკითხები იდო გადაფარვები ხო გადაფარვები ხდება ძალიან სერიოზული საკითხების და მასმედია რითია დაკავებული იმით კი არა რომ სერიოზულად განხილავდეს ამ ბიუჯეტის პრობლემებს როცა უნდა თქი ან რაღაცას ან დეფიციტის პრობლემას ბიუჯეტის თუ ნუ აღარ ლაპარაკობ ინფლაციაზე ეკონომიკაზე ქალაქი რო თავზე გვენგრევა ვისაც უნდა ისე ანგრევს და აშენებს მილიონი პრობლემა რომელსაც მე გამოუსწორებელი პრობლემაა საქართველოში გადიხარ და პაკეტები ხრია და ეკოლოგიური პრობლემა დემოგრაფიული დემოგრაფიული პრობლემა ეკოლოგიური მათ შორის ბევრი კარგი რაღაცაც ხდება ხო მათ შორის ჯანდაცვის პროგრამა რაღაც აქეთ იგით ანუ მაგრამ მე რო აი ეს პრობლემები არის მეორე ხარისხოვანი გახდა ეს საკითხები კარგის და ცუდის და ნუ რაღაც შემიძლია მეორე ხარისხოვანი პრობლემა ეს წინა გადაა აღაზე ადვილია საუბარი ამაზე ადვილია უსაქმური კაცი თუ რომელიც არაფერს რა ქვეყანას გააჩნია და მე პარალელი გავოლე ეს არის დემოგრაფიული სიტუაცია ამერიკის აა მარტო დემოგრაფიულიც არა მე ვეთახმები ხა ვასილ ზაშირო თუ ეკონომიკა ბრეტელობა დემოგრაფიულ სიტუაციაში იგულისხმება ეს რომ ქვეყანა რომელიც 5 მილიონ 800 000 ადამიანს მოიცავდა 90-იან წლების დასაწყისში დღეს არის გაედინება ხო გაედინება არის სასტიკი ეს არის შობადობაში ქვეყანა არის უბედურების ზონა ისინი ისე ეკონომიკას უბრუნდებიან რა თქმა უნდა მაგრამ ეკონომიკას სადაც ეს არის შედეგი მიზეზი რაზეც ვილაპარაკეთ რომ ქართველ ერს არ თავისი სიმდიდრე არ ეკუთვნის და მის სიმდიდრეს იტაცებს ვინიტაცო ძუდასამზებაში მაგალითი მოვიყვანე ხო და არა ეს ქართველმა ხალხმა გადაწყვიტა სამ თავის პარლამენტთან და თავებასთან ერთად ხო თუ ქართველი აბა ძალაუფლება ხალხს რატო ქვია ჩემს გადაწყვეტას ძალაუფლება უნდა მიიღოს რომანტიკაში გადაიწერი თავისი კუთვნილი უნდა მიიღოს ეხლა ლენონის სიმღერას ავითარებ მაგრამ მაინც რა თქმა უნდა ყოველ შემთხვევაში ამერიკა იმეჯინ არა ხო power to the people ხო ახლა ისე ვერასდროს რატო ამბობ ამას ამერიკას ჯერ ჩვენი პრობლემები კი არა იმი
ამერიკის მიასედის და მიათასედის პრობლემაა და როგორი მობილიზირებულია ამერიკელი ერი ამ პრობლემების წინამდებარ, როგორ თავისუფლად ხედავენ ამ პრობლემებს. ევროპაში როგორ ეხლა ჩვენ ისეთი დემოგრაფიული ვითარება 500,000 აზერბაიჯანელი, სუნიტი და შიიტი ცხოვრობს სხვადასხვა, არანაირი პრობლემა ჩვენ ამას შევეჩვიე და ვიცით როგორ. სომხებთან ჩახუტებულები არიან ჩვენ. აქ ჩვენ საქმე რა შეიძლება ვიღაცას უნდა გვითხრანო, თქვენ ცუდები ხართ, მაინც ნაციონალისტები, მაგრამ აი ევროპაში შევიდა სულ რაღაცა 1%-იც არ არის, ხო ეს 1 მილიონი რომელიც შევიდა, 1,000,000, 500 მილიონიან ევროპაში. ხომ არ იქნება 1%? და როგორი პრობლემები შეუქმნა ევროპას და როგორ ევროპა უკვე აი ხალხზე დგას? ახა პრობლემა შეიძლება გარდა იმისა დიდი ბოდიში მანამდე უამრავი ხალხია შესული და რუსეთი და ბალტიისპირეთი საიდან ეს მარტო ეს ხო არ არის ეს მილიონები რამდენი მილიონია ბერლინში რომ გახვიდე ქუჩაში რუსულს უფრო გაიგონო ვიდრე გერმანულს და მე სხვა ყველა დიახო დედაქალაქში ყველგან ეგრე არის ხო და თურქულს კიდე ხო და ამ ეს დამატებითი რაღაცები თავარია თქვა აი დასახელო შრომის ნაყოფიერება უნდა იზრდებოდეს ადამიანებს თუ ეკნებათ საშუალება რომ აქ თავისთავად გამოიგო მე ხა ძალიან მეეჭება რატომ უნდა წავიდეს მოძმის საცხოვრებლად მით უმეტეს არალეგალური ფორმით უცხოეთში ხო მე თან კითხვა მაგ ობამას ინდო აი უკაცა ეხლა ობამას ასეციან აი სოციალურზე გეტყვი 100%-ამდე ჩამოაგდო უმუშევრობა ქვეყანაში და უზარმაზა ისე გავარდა რომ ობამას არაფერს არ ერჩია უბრალოდ სოციალურ პოლიტიკაში არა ნუ ახლა აღმოჩნდა რომ ერთ-ერთი ნუ საშუალო უკეთეს შემთხვევაში პრეზიდენტი ეხლა არც სუდია და არც კარგია მოდი ხა ამ რანჟირებაში რომ დაგავა ალბათ 10-20 წლის შემდეგ ნუ იქნება საშუალო ეტაპზე ხა ცუდი ნამდვილად არ არის მაგრამ არც აბა თეოდორ რუზველტი დონეზე იქნება და აწყობა ენზე ხა რეიგანს მით უმეტეს მე მგონი ხო და მე მგონი საქართველოს და ხა ეს ჩემთვის მაქვს ერთი ორი პატარა ლოზუნგი რომელიც ალბათ ყველა ჩვენ დაგან სასაცილო საქართველოს აყვება იწყება ჩვენი სამუშაო ადგილიდან დანარჩენ ეს არის ყველაფერი საკუთარი ოჯახის საუბარი ხო ოჯახის აყვება დააბრალო ზოგი რუსეთ ზოგი ამერიკა ზოგი აბატონ აქ კიდე იმუშავე რა და მათ შორის იყავი ვიტყოდ მოკა მე ვესვის რომ ეს კადვილი საკუთარი გადასახადი გადაიხადე გადასახადი გადაიხადე და პოლიტიკურად აქტიური იყავი ამერიკელებზე რომ ლაპარაკობთ საქართველოს რა გქონდა დემოკრატია დამყარდება და მე რა იქნება მეფესად ამერიკელები რო იბრძვიან იქა დიმოს ყოველ დღიურა ყოველ დღიურა ასოხისგებლობას იღებენ და საერთოდ ეს აქიდან ჩანს მათი ცხოვრება კარგი თორე ისე რომ შეხედო შრომა, უზარმაზარი შრომა, ამდენს რო შრომობთ. იგივე ქართველი ემიგრანტები იქ აქ რო იშრომონ იმის ფასი, ეხლა აქ მასაგებია იმდეს მაინც ვერ მიიღებენ, მაგრამ ნუ ყოველთვის, ყოველ შემთხვევაში. და რას თავარია სოციალური პასუხისგებლობა და ეს ქართული სოციალური პასუხი ბევრი ყველაზე ვერ ვიტყვი, მერთვა დაიფარწო. არის ჩერტავდეთ ხო? შამპანურის ციგას რო ავდე, მაშინ გამახსენე აკარგი ქვეყანა გქონდა რაღაცა რო პასუხისგებლობა. ისიც შამპანური ცივია. თუ ცივია ხო? არა, ამიტომ სამუშაო ადგილზე უნდა იყოს ყოველ დღე, ყოველ წამს იფიქრო შენს და იმაზე იფიქრო შენი კეთილდღეობა, შენი ქვეყნის კეთილდღეობაზე დამოკიდებული და პირიქით. სხვანაირად არ იქნება. ბევრს გონია რომ თავის კეთილდღეობას აიწყობს საქართველოს კეთილდღეობის გარეშე. არ გამოვა. ბევრმა აიწყო. არა, ხო და არ გამოვა. საბოლოო ჯამში მე რა იცი. არ გამოვა და დარბეული საქართველოს მილიარდერსაც არ შეარგებს თავის ცხოვრებას. აქ ერთი მინდა ესე იგი უბრალოდ აი ესე წავალობით არა ვარ დარბეული და მივიდი ვარ ნელ-ნელა მადლობა ხო ისტორიული წიაღსულა გავაკეთე ეხლა ვამოთ აი თქვა 5.5 მილიონი იყო და დაიკლო მე 4 და 8 იყო და ეხლა 3 და 8 7 ხო 3 და 7 აი სხვა შორის ყოველთვის აი ეს მახსენდება ვერადროს ვერ მოჩვენოთ აი სულ შემოსევები იყო და ინდო მოსახლეობა არიზდებოდა შემოსევების გამო კი არ იყო მოსახლეობა იკლებდა იმიტომ რომ ძირითადად 70% აი ეს რაც არის ტერიტორიის მისი ათვისება არც ადრე ხდებოდა ეხლა ძვე ხდება ხო თაგორებია ტყეებია ხევებია ეროზია და ასე შემდეგ მაშინაც მოსახლეობა რაღაც ზღვარზე რომ მიდიოდა იმ 64 მილიონზე 5 მილიონზე მერე ხდებოდა მიგრაცია პრინციპში ჩვენ მოსახლეობას იმიტომ კი არ კარგავდით რიფტერი შემოგვესია კარგავდით იმიტომ რომ მოსახლეობის გადინება ხდებოდა აქ რაღაც რა ჯარი არ იყო არა მე ხა ფაქტები მე ყველაფერს საუბრობ ისტორიული ფაქტები. ვაბლობ, კი ბატონო, ხო მე მიყვარს ფაქტები, ისე რომ ჩვენთვის ეს ისტორია ზღაპარიკია, როგორც აი მათემატიკა ზუსტი მეცნიერება. აი გიორგი სააკაძე, არა, გიორგი სააკაძის დროს აი ჯარი არ მყავდა ისო 5000 კაცი გვარდიაში ქართველები, ქართლიდან და კახეთიდან დასულ 5000 კაცი მსახურობდა იმ შახის გვარდიაში, ყველაზე მაღალ ანაზღაურებად. ეს არის ბანეგო მიგრანტები, რატო წავიდნენ? ხო, ეხლა თუ დღევანდელ დღესაც ავიღებთ, გასაგები არის ეხლა პრინციპში პირველი აქ რა თქმა უნდა სახელმწიფო ხელი უნდა
შეგვიწყოს მაგრამ დაანჩე ყველამ თავის ადგილზე თვითონ უნდა გააკეთოს. მერე იცი რა არის? თავის ცხოვრების ის მდგომარეობა გაუმჯობესოთ. მე მაგაში გეთანხმები 100%. თუ ყოველდღიურად ჩვენი სამართლებრივი კონსტიტუცია უფლებები არ დავიცავთ, არაფერი არ იქნება. მახსოვს ადრპერიოდში მაშინ ეს უსმენ, შეცამ ღამე ხოლმე ჩაკეტავდი ფანჯრებს და ამერიკის ხმას უსმენ. იქ ეს არაერთხელ მომისმენ ეს ბავშვობის პერიოდს. ვიხსენებ რომ ყოველთვის ხაზგასმული იყო რომ იქ თუ გინდათ რომ აი კანონმა დაგიცვას რაღაცას მიაღწიოს, უნდა იყოთ აქტიურები სასამართლოს მეშვეობით. ყოველდღიურად თქვენი უფლება უნდა დაიცვათ, თორე ხა ამერიკაში თქვენც იყავით რამდენიმე წელი. მეც არაერთხელ იქ მომიწია მთელი თვეობით ჩასვა მივლინებით როცა ვიყავი და მაგალითად მახსოვს აი ეს 87 ზუსტად ერთმანეთზე შევდი. მაშინ ნატო სწავლებაზე რო იყავ. იქ ერთი თვე ვიყავდა ლუიზიანაში, ტეხაში მოვედი, აი პატარა საგრაფოები როა და პატარა ადგილობრივი და პატარა რადიო როა, რადიოლობრივი სოფელზე რო მუშაობს. იქადა. იქაც რო ჩავედი და ვესაუბრებოდი, კი ეხა თავიდან იციან, აი ესეთი დემოკრატიულები, ესეთი ის. ვეკითხები, აი მაინტერესებს თქვენი ეს სამოქალაქო აქტივობა. ეხლა იქ იმას პრეზიდენტს აკრიტიკებ, ეგ ძალიან ნამდვილი. აი ადგილობრივ შერიფს თუ გააკრიტიკებ, ხო? ვინც არის პოლიციის, საგრაფოს პოლიციის უფროს და სხვა შორის რადგინა, რა დემოკრატიაზეა? ხო, როგორ არ არის რაღაცას ცდილობ და ფაფყურობ. ადგილობრივი პრესა არ არსებობს. რამოდენიმე ადგილობრივი ტელევიზია ყველა ამერიკულ პატარა ქალაქში თავისი გაზეთია. ამას ვერ მომის, ხო, შეგნებულად არ აკეთებდნენ ამას. რამდენი გრანტის აღება შეიძლება და აი გააკეთოთ თუნდაც რაიონის საბურთალოს რაღაცა. ახალი ამბები, სად გასკდა მილი, სად არის გამგეობა რაღაცა. იქ მე რეკლამასაც ჩართავ შენი რესტორნების და კაფეების და კიდე ფულსაც მოგიტან. აი ალექსანდრიაში დავაცხადეს ალექსანდრია, ნამღობარი. 2500-იანი კაცი. თვითმართველობის ყველაზე კარგი საშუალება მედია არ არსებობს, ხო? ადგილობრივ იმაზე, ვინც ადგილობრივ პრობლემებს გააჩნია. მესმის ვიღაცა იტყვის რაღაც დროს ეს არის ინტერნეტის დროს და რაღაცა. კი ბატონო, ინტერნეტის მეშვეობით შეიძლება local news, local problems რაღაცები, ხო? ზემო მაჩხანი და ქვემო მაჩხანის ახლა ტაიმსი გამოუშვა და საბურთალოს რაიონის დაწოლება ის უფრო საინტერესო იქნება იმას. ჩემთვის უფრო საინტერესოა ამ ატყურებას ახლა დეპუტატების კიკლაობას და ჩვენი პოლიტიკოსების რომელსაც მე შეშედეგს იშვიათოდ ხედავ, მე უფრო მათ ჩემი გამგებელი რას აკეთებს. უჩას როგორ დააგებს იქ წყალი მომარაგება როგორ იქნება, რა ახალი კაფე აშენდება, მაღაზია, ბიბლიოთეკა და მე შემიძლია იმაში აქტიურად ვარ. ამერიკაში ხო ის ადგილობრივი გაზეთია ყველას გამოწერილი პირველი. აბა რა კაცო. მე ეს USA Today და ახლა აღარ შეგნებულა და New Times არ ეკითხულობს ხალხი New York Times-ს ხო თვითონ ძროვთ. ეს არის სახელმწიფო, დიდი სახელმწიფო ეს და საქართველოს. არა ეს არის ტრადიცია, ტრადიცია საქართველოს შეგნებულად არ გაკეთა. ხო და არა მარტო, მოდი ეს არის ღატაკი ქვეყანა, ღატა ქვეყანაში არა თუ საინფორმაციო საშუალებები, არამედ კულტურაც ვერ ვითარ დება ხო ხედავთ რატო გაგვიტა ახლა ვიძახოთ ეს ეგერება გაჩერდი არა ნომერი პირველი ამოცანა არის ამ სოციალური სისტემის სოციალურ სისტემას ადგილობრივი თვითმართველობა აგვარებს. კი ბატონო, მაგას გარედან არ არის ნარუგე. სანამ ადგილობრივი თვითმართველობამდე მივა, ჩვენ ხედავთ ხო, თქვენ დახსენეთ ინფლაციის პროცესს. ეს არის ფაქტობრივი კონფისკაცია ჩვენი ჯიბიდან, ხო, ყოველდღურად ჩვენი სახლი კონფისკაცია მიდის ქონების, როდესაც ინფლაცია მიდის ჩვენი ქონების კონფისკაცია. აბა რა, ჩვენ ჯიბიდან გადის. ჩვენი ჯიბიდან გადის, ჩვენი სახლის ღირებულება. ამ ბიუჯეტი შეიძლება ინფლაციის ღირებულება მცირდება, ჩვენი მანქანის ღირებულება მცირდება, ჩვენი რაღაც მიწის ღირებულება მცირდება. ეს არის ქვეყნის გაღატაკება. ამიტომ, როდესაც ასეთი რამ ხდება, როცა ევროპა არის და ამერიკა. მაგრამ სამოქალაქო აქტივობა არ არის. ქვეყნიდან გამო 100,000 კაცი პრეზიდენტი გადადგეს. ხოცი რომ გაზვირდა, ავტომობილო ზვირდება, ქუჩები რომ დანგრეულია, პატრონი არ ეხავს. ვინმე გამოდის, აწყობს მანიფესტაციებს მაგასთან დაკავშირებით. ხა ერევანში ბიცებს ხოლმე ჩასულ მივლინებით, მახსოვს არ არსებულ შაფრი და იქ რაღაცა ქუჩაში მანიფესტაცია არის. ინდოგერ პრეზიდენტი და პარლამენტი ძირს და არა, იქ არის აი სამაშუდო ტაქსები გაზრდა. ისე უბრალოდ კლავე პარლამენტის წევრებს სუდა ელექტროზე თქვა ფასი დაწიეთ ის აი ესეთი ყოფითი მოთხოვნები რომ ამისთვის იბძვის საზოგადოება. ნუ გზარმა რო არ ამიბნიოს ესე იგი. ვისი თქვა მიდოდა ამითი ამერიკაში კარგი და უკეთესის არჩევის სურვილი აქვს და საფრთხეს ადრე ხედავენ და პრობლემას ხედავენ და პრობლემა განგაში სატეხო განგაში სატეხო შეუძლია. რატო ეს პროტესტანტული ეთიკის დამსახურება? ჩვენთან ნუ ბრიტანების და მეიფლაუერის ხო? ხო ხო. მოკლედ ეს რაც თქვითქვის აცი არა რა თქმა უნდა ეხლა მე უბრალოდ ეს პატარა ის გავის ისტორიული ექსკურსი გასაგებია რომ ეს ქვეყანა მაინც ბოლო 19 საუკუნის ბოლოს დაიწყო ეს დიდი მიგრაცია და სხვა შორის იქაც ამერიკაში ძალიან დიდი შიშით უყურებდა რომ თქვა ამდენი კათოლიკე ამდენი იუდეველი ამდენი თქვა იტალიელი ისე რომ ჩადიოდნენ თქვა იმ ანგლო საქსებს ვესნებს ხეშინოდოთ მაშინ
ეს მე-19 საუკუნის მეორე ნახევარი. მანამდე ის წინა საუკუნები, ის პატარა ქვეყანა ხა მოსახლეობიდან არ იყო, ბუნებრივი მიდიზდება, ხო, ნამდვილად. ვინ არიან ისინი? ხო, ეს პირველი, თქვა, იმ მეფლაორე ჩასული მიშნაუმავლები. Ისანგროსარე ხანდახა ხშირად არის და მე მეორდები. ეს ამერიკა ახალგაზრდა ერი, ახალგაზრდა სახელმწიფო და ჩვენთან რას მოვლენ? ეს ახალგაზრდა სახელმწიფო არა, ეს ბანტი ამერიკულ ქვეყნებში და პატარა ქვეყნებში და დიჩი საბრა. ეხლა როგორ რას მოვლენ კაცო, ვინ არის ეს ამერიკელები? ინგლისელები, ირლანდიელები, შოტლანდიელები, ფრანგები, გერმანელები, იტალიელები, ესპანელები შთამომავლები, ანუ უძველესი კულტურები და ცივილიზაცია. ეს კულტურა წაიღეს ის ტრადიციები. აბა რა, თუნდაც იგივე ადგილობრივი თვითმართველობა, ეს ინგლისის ინგლისიდან არის წაღებული. ჩვენ ახლა ვქნით ადგილობრივ თვითმართველობას და ადგილობრივ არჩევნებს, ყველაზე რთულია პრეზიდენტის არჩევა, ვისწავლეთ ასე თუ ისე. ხო და რაღაცებს, ხო? ეს უფრო რთული. იქ კიდე ამერიკა ადგილობრივ ადგილობრივია. მაგას შეიქნა, ხო? და რაღაც ანუ ეს ყველაფერი ამათ მიიტანეს და ამიტომ არის ეს წარმატებული ქვეყანა, კი ეს ერთი ერთობა შექმნეს ახალი, მაგრამ იმ ერთობაში გასხოვებით საქართველოს ნაერ ქვეყნებისგან ყველა ახალი მთავრობა კი არ ანგრევდა და კი არ იჭერდა მოწინა მთავრობას, არამედ მის მხრებზე იდგა და უკეთესისაგან უკეთეს საიტყვემ ძალიან უკეთეს და ჩვენთან ამ საქართველოს რამდენჯერ მოაჭეს მარტო მე-20 საუკუნეში და 20 საუკუნეში თავი ბოლშევიკებმა, მეშევიკებმა, კიდევ ბოლშევიკებმა, კიდევ ერთმა პარტიამ, ზვიადისტებმა, მე შევარნაძისტებმა, მე მიშისტებმა, მე ვიღაცებმა, ანუ თავი ჩვენთან ჩვენ იმის მაგივრად რომ დაამარცხე პარტია, ხო? რაც კარგი აქვს, გამოიყენე წადი წინ, ხო? კი ბატონო, გააკრიტიკე, დაამთავრე ეს კრიტიკა, მაგით ნუხარ უსაქმური, როცა უსაქმური ხარ, მე დღემდე სულ პოლიტიკურ ოპონენტების კრიტიკას. ეს პასუხი იმუშავე როცა არა. იმუშავე, იმუშავე. მე რა თქმა უნდა ხეთქი. დაჯექი ხო თვითფრენ შტურვალთან, აწი ეს თვითფრენ აიყვანე ჰაერში და მე დააჯი. მოიგე ხო და მე ვიღაცა უკეთესი მოვა და ის ის აიყვანს. მე თქვა მე ხე ეს ელემენტარული რაღაცებია, ბუნებრივია, ისიც ელემენტარულია, რომ ამის ხოვრებაში გატარება გაცილები ძნელია, ბუნებრივია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში აქტკენ უნდა ვისწრაფოდეთ და როდესაც ვამბობთ ამერიკის ძლევამოსილებაზე, რატო ეს ქვეყანა წარმატებული? აი ერთ-ერთი ეს არის მემკვიდრეობითობა, რომელიც არის საქართველოს ამის სრული ანტიპოდია. ეს მათ კონსტიტუციაშიც კარგად არის ჩადებული. ხო და არა და როდესმე ხომ უნდა ვისწავლოთ კონგრესში როგორ არის ეს კონსტიტუციაში დაფუძნებელმა მამებმა აშინ 200 წლის წინ ყველაფერი ჩვენს კარგად გადმოვიწერეთ ეს კონსტიტუცია და ჩვენურად გვიწერია ჩვენს, მაგრამ ვერ მოვიგეთ რა. უნდა შეასრულოთ ერთადერთი ვარიანტი, საბჭოთა მენტალიტეტი, დამარცხებული პარტიის გაკილვა, მისი ბრძოლა და გათელვა. ჯერთი ამაზე დრო არც უნდა დახარჯო, ხო? აი ახლა ხო დამთავრდება ახალი არჩევნებია, ხო? ვიღაც სხვა ძალები მოვლენ თუ იგივე დარჩება რა. დელომ ზაიმის რა, როგორც ქართველები ამბობდნენ მოსკოვში, შეშია სისულელებს რა. იმიტომ რომ თქვენ როგორ ჩემ ჯიბის ხარჯზე ხდება, შე რომ უსაქმრობ და იმის ლანძღვაგინებაში ხარ, ერთმა ის კინკლაუბაში საქმე მოხრუჭდება, თორე რამდენიც უნდა თულაპარაკეთ, საერთოდ არ მოусმენ. და ახლა კიდე ერთი ესე კითხვა მინდა ვისარგებლო შემთხვევით, რომ ბატონი ვასილი აკაი ჩვენი სტუმარია. Ну, საერთოდ ეს ну ტრადიცია ესე რომ თქვათ, ახლა 8 წელი იყვნენ დემოკრატები, შეიძლება ძალიან ბევრი მარლა ობამა ძალიან ბევრი კარგი გააკეთა საშინაო პოლიტიკისთვის, ხო? მაგრამ მხოლოდ თუნდაც იმიტომ, რომ უკვე აი 8 წელი მობეზდა, შეიძლება მარტო ამიტომ ძალიან ბევრი ამორჩეულმა მხარი დაუჭიროს პრესკურებული, ხო? აი ესეთ ფსიქოლოგიური მომენტი ხო ძალიან მნიშვნელოვანია. გასაკურველია, ესე იგი, ტრადიციათია, რომ აი კიდე მესამეჯერაც, აი თუ მესამეჯერაც რომ დემოკრატია აირჩიოთ სიტყვაზე, ხო, ნუ მეოთხეჯერ ხო ფლათ რომ ვარსკვლავებს ყიტავდეს, ციდა დემოკრატ აღარ არის. აი ახლა თუ ერთ ერთი ძალიან დიდი ესეთი პლუსი აქვს, რომ კლინტონი არის ქალი და მარტო იმის გულის გენდერული თქვა აი ამ ახლა მოდი ცოტა თუ გადავამლაშებთ ამ ამერიკელების მეამიტობას და სადღაც იმას რომ ქალია, ხა ის აიჩეს, იმიტომ რომ შავკანიანი იყო, ეს იმიტომ რომ ქალია, იმას აიჩენ. ნუ ხა არის ეგ მომენტებიც რასაკულირო პროპაგანდაში კარგად გამოიყენება. გამოიყენება და რაღაცა მაგრამ და ნუ არა, ნუ დადგა დრო, ნუ ქალებმა დაამტკიცეს ეს ამერიკაში და საქართველოსშიც, რომ კაცებზე არაფრით ნაკლებები არ არიან და შეიძლება უკეთესებიც, ხო? ამიტომ მაქვს მე ცივილიზაციური კონფლიქტი ზოგიერთ სამყაროსთან, სასაკ ქალი მეორე ხარისხოვანი პიროვნება ფორმალურად, ან ნივთია, ხო? აი არ შეგვიძლია რა, აი რამდენიც არ უნდა პოლიტიკურად არაკორექტულად ჟღერდეს ჩემთვის, ხო? ისა მე მათ ბოლომდე სერიოზულად ვერ აღვიქავ, კი პატრიოტი თავის ქვეყანა რაც უნდათ ის გაუკეთებიათ, მაგრამ აქ რო ჩემთან მომივიდეს და ვიღაცამ რომ მითხრას, მე რო ჩემი ქალიშვილი ვიღაცისთვის მეორე ხარისხოვანი პიროვნება, ნუ არ ვიცი ხა როგორ აღშფოთები და ან ჩემი ძოლი ვინც იყო, ან ჩემი მეგობარი, ვიცი რომ არა, იმიტომ კი არა რომ რეალურად ვიცი რომ ჩვენზე ნაკლებები არ წავიდა კუნთების დრო, ხო? და
Маши кунцебиц гвете сакмес да ехла роца твинис гвете. Тоже культуристи калебиц арян. Ара, мера зо твинис гвете, апушто ро ес кали заан каргат агетебс, ки яхс тавис хасиятебли раз харвезები мара. Ну чвен сагвол. Ара, калебс ко да кацебсас гвек чвени харвезები, ко. Ара, мера зо, амитом ес мртла момципс да ки арис ес моменти. Тквен исе сакуреле хо квалазе хшират калеби сад иквен ех ес агмосавлис кукнебши индира ганди беназе. Сад иго мегите чери пирвели кали иго, ромелис мовида сатавеш. Инглисис хо премиер арц хавдат роца амат უკვე ბენაზე ხეთო სააფეთკეს და მინდრა გადის მოკული ხავდა საწყალი ხო მერე მოვიდა ეს კალი სიტუაციაზე მერკელი ხე გერმანიაში პირველად ხო ასე რომ კალიმა ნუ რუფასოვი წევრია საზოგადოება და კი ვიღაცა სპეკულირებს პოლიტიკალ კორექტნეს რა კალია და კიდევ ერთხელ შეიძლება ეს შარმიც აქვს მაგრამ არა მგონია რომ ეხა ეს არა არა მე მე არა ხაზე გავს საკმაოდ გამოცდილი არის იმიტომ რომ თუნდაც ფასაკმეა ხო ლაცელი რაც გაატარა მან თეთ სახში მაინც რა თქმა უნდა გამოცდილება მიიღო აი სხვა მე უკვე შემდგომ რომ თვითონ აქტიურად ჩა აი გამოცდილება რამდენს ნიშნავს ახლა მოდი ცოტა ესეთ ისტორიაში გადავიჭრები ჩვენ გვაქვს დრო ერთი ორი წუთი რა თქმა უნდა ორი წუთი გვაქვს ხა ორი წუთი გვაქვს არა აი მაგალითად შეიძლება სამიც კი კენედი და ნიქსონი რო იყო ასე არჩენები მინდა გავიხსენოთ ხო შეიძლება და რამობი ამერიკული დემოკრატია ხარვეზები იმათაც აქვს კენედი ნიქსონს ხვები მოპარა სხვათა შორის ჩიკაგოში და ტეხასში ოფიციალურად და უნებოდა ნიქსონს უჩივლე უჩივლე მან რაღაც თავი შეიკავა და საწყობო კენედიმ როგორ დაამთავრა ცხოვრება იცით ახლა ძალიან წინააღმდეგობრივია ვინაიდან სიმპათიური კაცი იყო ლამაზი ცოლი კარგი იმიჯი ჰქონდა და კარგად საუბრობდა რაღაცა იმიჯი და ასტორი ახალგაზრდა მოკლეს რომ იყვნენ აყვავების ხანაში მის ტრაგიკული საგან თერმოსოფლიო შესტირის და პატრიის სემითად მაგრამ სინამდვილეში მისი პოლიტიკა ესეთ მარტივი არ იყო იქ რომ მაშინ ნიქსონს გაემარჯვა რომელიც შეთქმის აიღოს 8 წელი იყო ვიცე-პრეზიდენტი ენზეხოვის ადმინისტრაციაში. სამშობლო კავშირში ჩამოსული ხრუშჩოვთან ნაჩხუბი და ნაჩხუბარი იმას რეტყვე სამზარეულოს დისკუსია რო იყო. მერე თელამ ლათინურ ამერიკაში სულ მაგას აგზავნი და ენზეხოვის საოცარი გამოცდილება ჰქონდა ამ კაც პოლიტიკური ხო? კენედიზე სულ ორი წლით უფროსი იყო, ახალგაზრდა ენერგიით სავსე და სხვა ჩვენს ჩვეულებრივი ოჯახი და მილიონერი არ იყო და ნორმალური ღირსეული ოჯახიდან იყო ძალიან ხო და გაჭირვებას ახსოვდა და ყველაფერი. ანუ მერის გამიდა და როცა გახდა პრეზიდენტი ხა ის უოტერგეიტმა კი და დაშლა მაგრამ მე მგონი ამერიკის ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი პრეზიდენტი იყო ხო ის რა ყოფილიყო ხო ამ გამოცდილება ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ხო აი თქვენ კიდე ამბობთ ახლა აი ტრამპის ხო რაღაცები ჩამოთვალე კიდე ერთ-ერთი ხარვეზე ამ ტრამპს ის აქვს რომ ის არჩეული არც ერთ თანამდებობაზე არ არის. ნუ მართალია ეზენჰაუერიც არისო არჩეული არც ერთ თანამდებობაზე, მაგრამ დიდი ბოდიში ეზენჰაუერი კოალიციის არმიის ხელმძღვანელი იყო, მერე ნატოს ლიდერი იყო, სისტემაში იყო, სამხედრო სისტემაში იყო, რექტორიც იყო, სხვა იმას მაინც ბევრი ქონდა. ამას საზოგადოების ხო საერთოდ არავითარი გამოცდილება აქვს, იმიტომაც ლაპარაკობს ესე ლაღად, ხო? ლაპარაკობს მომლაპარაკებელია ასე. ხო და არ ვიცი, მომლაპარაკებელი. ახალგაზრდაც ველაპარაკები ამერიკელებსაც და იმათაც ჩვენს ახლობლებსაც ამერიკაში მოგწონსო ძალიან კარგი ტიპია ასე თქვა ჩვენებო. ძალიან მოკლილიო. კარგი ტიპია ეგ არ არის საკმარისი რომ სოფლის დირექტორი გახდეს ახლა ამერიკის პრეზიდენტი ასე თუ ისე ყოველ შემთხვევაში. თუმცა აი გადაცემა ეს ბოლოს მეუღლეთ მაგრამ ორი სიტყვით რეგანსა შევა არ ქონა დიდი გამოცდილება მაგრამ დიდი ბოდიში დიდი ბოდიში როგორ იგივე საოცარი გუნდიში დიდი ბოდიში ვერ დაგეთახმენ კატეგორიულად რეგანი იყო პროფკავშირული ლიდერი ერთადერთი ამერიკაში მსახიობთა გილდიის ლიდერი ეს პროფკავშირი ანუ ეს დიდი პოლიტიკური კალიფორნიის გუბერნატორი კალიფორნიის გუბერნატორი სამჯერ ყველაზე დიდი და ყველაზე მდიდარი შტატის და ამაზე მეტი გამოცდილება რა გვინდა ჩვენში დარჩეს ხო გუბერნატორი არის სკოლა და მაგრამ მაინც ხაზგასმა მისი ყველაზე დიდი ნიჭი ის იყო რეგენის რომ ძალიან კარგი გუნდი ყავდა ხო და მაგის ჩვენს გამოცდილებიდან მოდი და კუიდან რომ მაგას უცოდა. აი ეს ამბობენ რომ შეიძლება ზუსტად ტრამპას ასეთი გუნდი. Ну კი ბატონო, კიდე ეს ხანდახან ისტორიული პროცესები პიროვნებას უწყობენ ხელს და იყო და. ხო, ახლა მილიარდსაც ისე ვერი შოვი, დიდი გამოცდილება არის. არა, ну არ არის ეს მილიარდი კრიტერიუმი, როგორ ოდენდა შეიძლება საქართველოში კაცი ფულს რო იშოვოს, ყველაფერს იმად ყველაფერი ჩავაპატიოთ. არ არის, არ არის, მაგრამ არ დიდი ჭკუის ნიშანია ჩვენში დარჩეს რა. სხვა ჭკუი სამჯერ იყო ბანკროტი ეს შენი, ისა რა ქვია. ტრამპი ეგრეს არ არის. ნუ სამჯერ თუ ორჯერ ყოველ შემთხვევაში ხანდაზე ხანდაზე და ეხლა ამერიკასთან ესეთი ექსპერიმენტები ჩაატარა, კარგია მას. იმეც უჩეს თუ ბანკროტი როგორ ცხოვრობდა, როგორ წამოდგა, როგორ რატო ესე სოფლის მეურნეობაში მეურნეობა ჩადებო არო თქვი ეგა. მე ბანკროტობის გამოცდილების მიღება მიღების სურვილი არ მაქვს. ალბათ არც მექნება მაგის საშუალება, იმიტომ რომ არაფერი არ მაქვს. ბიზნესი მე არ მაქვს და არაფერი. რომ ბანკროტი გამოიცვალა, მაგრამ ისე ვამბობ. ესე იგი ობიექტურად ბევრი მიზეზია რო არა, მაგრამ აი ხო გითხარით
харизматиული პიროვნება, სიმართლეს ლაპარაკობს ბევრს, ასეთი სარგებლობს ამ კონსერვატორთა დაუკმაყოფილებლებით და სიბრაზით, როგორც იტყვიან. Тумса майнц америка зилитац сагигонების ქვეყანაა და ნახოთ ახლა ძალიან დიდი იმიტომ რესპუბლიკურმა სერიოზულმა მოღვაწემა გამოაცხადეს თვითონ მისვე პარტიაში რომ ამის მიშვება ხელისუფლებასთან არ შეიძლება კი ну ახლა თავის დროზე თქვენ გახსოვთ იყო როსპერო და ესეთ მესამე პარტიის როლში კი ძალიან კარგი ის იქნებოდა კატალიზატორი რაღაც მოვლენების მაგრამ ეს ლიდერად მიდის თავარი პარტიის ხო იანვარში თუ დეკემბრის როლს ხო არც არ მსარებო Декларация და კონგრესი, ანუ 150 200 კაცი ჩავიდა დიდი ბოდიში, რატო აი გასხოვება და ნამხელა ისინია გასხოვება. ჩავიდა 150 კაცი, ქალაქი უნდა დაერსებინა. ძალიან მიწაზე საწე ინდიელები იყო, რომელთაც იცოდნენ რა პრობლემას არ. რამდენი რაღაც რამდენი რაღაც ხელშეკრულება, აი ამ ხალხმა ხელშეკრულები დოკუმენტი გააკეთა ახლა. მაჰეტენზე არა თქო. 1620 წელს აქ შახაბაზე თავებს როგორ აჭრიდა აქ ამ უწუნდა რაღაც არა, მე იმას გეუბნები რომ აქ ჩვენ კულტურას ქონდა მეფების და ტრადიციაც იყო როგორ სამართლებრივი და ეს იყო სწორედ ინგლისიდან წამოსული ტრადიცია და ეხა უძახე შენ ამერიკას ახალგაზრდა ერეა ლუიზიანა ნაყიდია კალიფორნია გადავაჭარბეთ გია ალბათ თვლი რომ კარგი იქნება რომ ალბათ ერთი გადაცემა შეიძლება ზუსტად ამერიკის ისტორიას და პატრიოტთა ისტორიას კი ბატონო დიდი შეამოწმეთ მე მგონი ვარ სარგეთყვის გავაკეთოთ უკვე რეკლამაში არ ჩაგეთლებათ მე მინდოდა ეს აი წამყვანი არხები რუსთა რაღაც უთხე ეს ციგნის რეკლამა ჯერტი არ უნდა იყოს ამერიკის ისტორიაზე რო ისაუბროთ მე ციგნის კი არა საპნის რეკლამას აკეთებენ დილის აღამოს დილის გაზე აქ იყიდება ის აქ იყიდება ეს მთელი და თურმე ერთი ციგნის ჩვენება და თქმა რომ სასარგებლოა მათ შორის ქართული პოლიტიკოსებისთვის და სტუდენტებისთვის რომლებიც ამ ქვეყანას მართავენ ხო დაიკითხო ხო ეს ხო არ არის ინტერპრეტაცია გინდ რუსთავის გინდ დიმედის და გინდ ვასო კაჭერავას ხო აგერ დოკუმენტი და გააკეთე მაგრამ თუ კითხვა უნდა გინდოდეს რომ ჩვენი მთავარი პრობლემაა რომ ჩვენ იყოთ პრინციპულები ადეკვატურად და დროულად ცემდეთ პასუხს გამოწვევებს უნდა მოუსმინონ ჩვენ გადაცემას და ყველა პრინციპული გახდება ესე იგი მე დაბლობ ესეც სიბნემდე მივდივართ ახლა ოკუპანტების ენაზე ვიტყვი ლუჩებით ბაგატების და როვიმ ჩვენ ბედნიები ბალნიო ხო და კარგები უნდა ვიყოთ და ყველაფერი კარგად იქნება Ha ha ha.
მესამე ჯერ წავალ ახლა დამთავრებას. ოსტორი. კარგად ძანდებოდეთ მალოს ყურადღებისათვის.